არ შეიძლება ამ კუთხეს მიუდგე ამ თვალით. არ შეიძლება რომ ამ კუთხეს გამოგზავნო მხედრიონი. არ შეიძლება რომ მეგის ქარდავები ყავდეს აქ. არ შეიძლება ეს. ტერი არ გაუკეთებდა, რა ვიცი, მიშა სააკაშვილს, რაც ამ შემთხვევაში მეგის ქარდავას ქმედებებმა გაუკეთა. სწორედ ამით მოდიოდა სვიად გამსახურდია. ეს ვერ გაიგეს, იმიტომ რომ ამ ხალხს არ უნდა შოთ არუსტაველი. ამათ არ უნდათ ეს ამ ხალხს ვის გულის პუჩისტებს ამ ადამიანებს რომლებიც იყვნენ და დღემდე არიან სულით ხორცით მიმულები არიან იმპერიას ჩვენ ქონია შემთხვევები როდესაც ზვიადისტებს ვიფარებდით რომელსაც ხედრიონელები მოძებდნენ მოსაკლავად ქონია შემთხვევები როდესაც პირიქით ხედრიონელებს ან პარტიზანებს ვიფარებდით დღემდე არ ვიცი რატომ ცემეს აი რა უნდათ აი უბრალოდ მეგრელი ხარო შენი დედა შენ იხარო და თქვენი ჯიში და თქვენ უნდა ამოწყდეთ და თქვენ ხალხი ვიხართო და მე გინდა თქვენ შეაგნიო ზვიაც. შევარნაძე მიუხედავად მისი მრავალწლიანი მმართველობისა სამეგრელოსთვის და ზუგდიდისთვის არ აღიქმებოდა არასოდეს როგორც ლეგიტიმური პრეზიდენტი. ზუგდიდმა უნდა ითავოს სწორედ ეროვნული თანხმობა. რა თქმა უნდა კიდევ ვიმეორებ პოლიტიკური და სოციალური შურისძიების იდეის დამარცხებით. ეს იდეა უნდა დამარცხოთ. როდესაც რუსეთს საქართველოს მომია და როდესაც სხვა ქვეყანაზეა საუბარი, როდესაც უცხო ქვეყანაზეა საუბარი, მაშინ რა თქმა უნდა უცხო ქვეყნის მხარეს რა უნდა დადგე და უნდა იყოს შენს ქვეყანასთან. მითუმეტეს ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებას და პრეზიდენტზეა საუბარი. ამ დროს შენი პოზიცია უნდა იყოს ცალსახა, ან თავი უნდა შეიკავო, ან კიდე დადგე შენს ხალხთან და დადგე შენს ქვეყანასთან. ნუ ბუნებრივია ამ ხალხმა აირჩიოს ის თუ დაარბიეს სამეგრელო, მაგრამ მე ახლა ვესაუბრებოდი სამტრადიაში დამეჭერეს და ვიყავი სიკვდილამდე ნაცემ ძალიან დიდი ხანი უგონოდ ვიყავი ხელონურკებაზე ვიყავი გათიშული ვიყავი და ბიზა მე და ბიზაჩემი ვიყავით და გიული ბერაია ასეთი პიროვნება მას ვტარი ვიგონე ფაქტურად და მე ასეთი იყო გავწევდა რომ მოვტავა მაგრამ გადავრჩი გადავრჩი მე ბონკერში ჩამაგდეს და ბონკერიდან ვიღაცამ დაინახა და მე რა მომიყვანეს იგიდან ახლა მე არც მახსოვს ის უბრალოდ ამოყვანე ვარ და მთელი ისტორია ეს და ვაშაკიზები იყვნენ ეს მე მიხედვით და მისი ჯგუფი იყო. დღემდე არ ვიცი რატომ ცემეს, აი რა უნდათ, აი უბრალოდ მეგრელი ხარო, შენი დედა, შენ იხარო და თქვენი ჯიში და თქვენ უნდა ამოწყდეთ და თქვენ ხალხი ვიხართო და მე გინდა თქვენ შეაგნიო ზვიაც. მას ვერ ვიზამეთქი ხარ, რატომ დაშევაგინო? რატომ დაშევაგინო მეთქი? რა სქია? მე რო დღე დამათენდეს, ნუ სასწაული იყო რა, მომტარი ვიყავი. მე არც მახსოვს როგორ გამოვედი გზნობიდან წამიყვანეს ქუთაისში მანქანით. თურმე და როგორ გადამარჩინს სოსო ლატარიან ერთხელაც როგორ რამოდა ხობის ხედრიანმა გადამარჩინა ხო საინტერესოა სამტრედის ხედრიანმა გამიკეთა ეს და ხობის ხედრიანმა გადამარჩინა რომ ხობის ხედრიანი მოხვდა იმაში და ვერაფერი ვერ გააკეთეს თურმე და დაინა მტარი ვიყავი და ამ დროს ნახე ჩამაგდეს იქ აომიყვანეს მათ წამიყვანეს რა ქვიან ქუთაისში და გამეგვიზა სადღაც შენობაში ვარ სადავარ მეთქი ვიკითხე და ნუ გეშე ხობერები დამინახე და ამათან გადაკიდებული ხავი ახლა არ მომწონდა მათი პოზიცია მაგრამ მათ გადამარჩინეს რომ არა ისი მდარი ვიქნებოდი ხო საინტერესოა ხო და ერთ-ერთი ის იყო რომ ერთ-ერთი კითხვა შეაგინე ამას და სისულელი ახლა უბრალოდ მე არ ვარ ხა ეს ზღაზ ადამიანი რომ რაღაცის გამო რაღაც გავაკეთო ესე არა ვარ ესე ვიცხოვრემე და ეჩემს მიუღებელი იყო რა თქმა უნდა არ გავაკეთებდი და რას მოაყოლე ყველაფერი სამის ფერს შენი სახლის დარბევა მთელი ამ ნუ სხვა ეს ის თელი ისტორია და ჩემს რომანში მაგ ყველაფერი და გამოვა ტეტრალოგიად ვაკეთებ ახლა ამას და იმიტომ შევაყონ იმიტომ ეს უნდა დაუნჯდეს და ბევრი რაღაცას უნდა შეხედო კიდე გარედან სხვა თვალი სხვა ეპოქის რაზეა ეს მაგ პერიოდზე თქვენ მაგ პერიოდზე საკაშვილის პერიოდზე და აი ამ პერიოდზე და ყველაფერს აი მთელი ეპოქალურია და მთელი ამ მე ზუსტად იმასწრებოდით რომ მიუხედავად ამ უბედურებისა, მიუხედავად იმისა რომ დაუშვათ მე აი ახას მახა მატყია გაზით მე ჩხილები დამაძვრეს. აი მატყია და ნუ ეს ცნობილია ჩემი ყველა მისის. ხო და
გაზიმ ჩქლებიდან ნუ მარტო მე კი არა გასულ მე ჩემ თავზე კი აქ სხვას უარას უკეთებდნენ ესე იგი თუ დედას თვალწინ გოჩა ესებუა ძმა გიესებუა ესე იგი დედას თვალწინ მოუკლეს ეს მოგულა გვარდიამ შეთაშორის ხედრიმა უარესები გააკეთა მაგრამ აი ესეთ რაღაცები ხდებოდა აი ამ კუთხეში მაგრამ არასდროს ამ კუთხეს არ წამოწდენია ზოგად ქართული ცნობიერების სიმაღლიდან გამომდინარე და რომ ეს დაუშვათ გააკეთა ან კახელმა ან იმერელმა ან კიდევ სხვა კუთხის წარმომადგენლებმა მაგ იყო საუბარი იმაზე რომ ეს გააკეთა დამნაშავე ხუნტამ გააკეთა პუჩის წარმომა გააკეთა პუჩის წარმომადგენლებმა იმიტომ რომ ზოგად ქართულ ცნობიერებს რამე არ შეხებოდა ეს იყო მთავარი აი ამ მომენტისთვის ამიტომ მას ამიტომაც უნდა იქნეს განსაკუთრებულად დაფასებული ეს კუთხე. მე დარწმუნებული ვარ, რომ და ასე მგონია რაღაცა. ნებისმიერ სხვა კუთხე შეიძლება და სხვანაირად წამოიყრა და ეთქვა, რომ იმიტომ რომ ისტორიიდან გამომდინარე, ახლა მე კარგავ ისტორიას, თქვენ მოიხსენებათ მეფეები და მთავრები პატარა რაღაცას რასაკეთებდნენ, მაგრამ არასოდეს ეს არ წამოშტენია მეგზ და მე ამით ვამაყობ. არასოდეს დაუშვათ ლევან მეორე დადიანს. ხო, ამას ახაყვებით როგორც იმის თქმით, რომ ანუ ენის ფაქტორი არ არის სეპარატიზმის მიზეზი. ხო, ყველაფერზე ყვები საერთოდ აი თვითონ ჩვენ კუთხეს აი დღეს როგორ ცხოვრობ ჩემი კუთხე ცხოვრობს აი ამ ზუსტად აი ამ ზოგად ქართული ცნობიერების სიმაღლი ცხოვრობს და ჭეშმარიტები ცხოვრობს ახლა პოლიტიკური ინსვანციები და არა მოდი აი ცეთრაცა გავარჩიოთ აი რადგან თქვენ ესეთი ძიმე ისტორია გაქვთ მოკლედ აი სავალი რო გავაკეთო ესე იგი ჩვენ საუბრობთ ბატონ ლაშა გვასალიასთან ბატონ ლაშა გახლავთ პოეტი ამოდროს უცხო წერალით ზანდებით და ხართ აქ სამეგრელოს წერათა კავშირის თავმჯდომარე ხო ხემძღვანი კი ბატონ და ძალიან საინტერესოა თანამედროვე ზუგდიძეც ვილაპარაკოთ თანამედროვე სამეგრელოს პრობლემაზე მაგრამ თქვენ ისეთი პერიოდი გაიარეთ რომ მიზეზები არ ეკითხოთ და აი თქვენი აზრი არ რაღაცნაირად არ მითხრათ რომ აი რანაირად მოხდა აი ასეთი სიძულვილში როგორ ჩავეფალით და როგორ ანუ ფაქტობრივად სამეგრელო ყველაზე მეტად დაზარალდა 90-იან წლებში საქართველოში აი სიძულვილის კამპანიით და მეორე კითხვასაც აი შემდგომ დისკუსიისთვის რომ გავაგრძელოთ რომ თითქოს ეს სიძულვილი რაღაცნაირად შეიძლება დაცხრა, მაგრამ არ გამქრალა. მაინც ესეთი ჯგუფება დაყოფილი საზოგადოება დავინახე, შევამჩნია აქ აი ამ წინა სტუმრებთან და წინა რესპონდენტებთან საუბრის დროს და თქვენი ანალიზი როგორი იქნება აი იმ სიძულვილიდან რაღაცნაირად იმის შედარებით მოთოკვა როგორ მოხდა და როგორ მივიღეთ ის რაღაცა პარტიული დაპირისპირება რომელიც თქვათ დღეს ჩვეულებრივი ამბავი ალბათ როგორ ზუგდიდში ისე ალბათ ნებისმიერ რაიონში მაგრამ აქ მაინც უფრო მეტი პოლიტიზირება არის მოქალაქეებში აი მოგვი დავიწყოთ მაშინ აი 90-იან წლები ჩვენ ძალიან ბევრი მოვისმინეთ ადამიანები რომლებიც ვიყავდნენ საბჭოთა კავშირის პერიოდზე და საბჭოთა ცხოვრებაზე ძალიან მათ შორის ძალიან ბევრი შეფასება იყო ისეთი რომ პატიოსანი ხალხი მუშაობდა ბევრ საქმეს აკეთებდა რაღაცებს შვებოდა თუმცა ეს არის დანახული ჩემეზეთ სისტემის მხრიდან მაგრამ მას მერე რაც ეს სისტემა მოიშალა თითქოს ადამიანები გარდაიქმნენ ერთის მხრივ თავიდან დაიწყო აღფრთოვანება ამ რაღაცა დამოუკიდებლობით ყოველას ყოლა უყარდა და ასე თქვა თითქოს რაღაც ახალი ცხოვრების მოლოდინი იყო მაგრამ მერე ყველაფერი ეს ჩაიფუშა და გადაიზარდა რაღაცნაირ სისხლის ყვაში თქვენ როგორ აფასებთ აი ამ მიზეზებს აი ამ ტრაგედიის რაც ჩვენ ყოველას დაგვემართა და განსაკუთრებულად სამეგრელოს გასაგებია მე როგორც აი წინათ აღნიშნე ამას მე ისე რომ მას გავაძლებ იმ ხას რომ ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ არ ვიყავით მზად ეთყობა იმ დიდი სიმაღლისთვის და იმ დიდი ჭეშმარიტებისთვის რომელსაც ქვია თავისუფლება თავისუფლების დროს თავისუფლება სულ სხვა შეგრძნება სულ სხვა სიმაღლეა არ ვიყავით ჩვენ ამისთვის მზადას გამოჩნდა რადგან არანაირი მე ამას მინდა ხაზი დაუსვა და თელმა მსოფლიო უნდა იცოდეს რომ ქართოს ქართოთან დასაპირისპირებელი არაფერი ქონდა ესე იგი მათ შევარდნაძის ხელისუფლებას ფონტას და პუსის წარმომადგენლებს სურდათ რომ რამენაირად ეს დაპირისპირება რომელსაც ქონდა ადგილი იმ დროს გაეფორმებინათ როგორც ესე იგი სამოქალაქო ომი და ძმებს შორის ხოსვა შლეტა მსგავსი რაღაცა ადგილი არ ქონია არავისთვის სამეგრელოს ტყვე არ უსვრია არავისთვის
زیاد گام سخوردی است. آقای مادگین داشتند زیاد گام سخوردی است. قیاس وسیله پیری که تیزام بودارم، این زربازان رو گوشیم چون وارده بیوند به سوتو. آمی دیه تیکو تا ویدام بدم ده از خالقی مثل که داموناته بولیز دا آخسیلیت. پونه بریبیا میورم خارج دادگاهی از خالقی چون داشتم تو خارج چون اینتلیجنسیت. آقای مادگین اون سازمان تخم دی پاتی سنسالی ماتیش شما کدی بیدن گام دیناره. ماتی راست نشتلوانی نه آرما بیدن گام نه تخره بیدن گام نه سه طور ماتو صلی بگیره سه طور سنت باتی باتی سه طور سنت شما ماتای دنات آرما بیت سنت باتی نگاهی که مگرام کس رگرد سامان کلا کو رگرد پیرونه باز رات کنم دو باتی سرابت آت و آرام سیب است بعد اگر رگرد شد برام ایم ادامه سنت باتی یورو ملیز گاز رات داوشت میورم خارج روسیه روسیه سکارت وزمی خب اسکو روسیه سکارت وزمی از کدات ریالی با موقتی نم روسیت ما وقتی نه امپریام، تا این دادن امپریز خارج، رات دادن امپریز خارج روسیت خارج داشت یا سولز ماتی دوالت با کرملیز دوالت با کرمل ما گام گذاشتن شیوارت نزد، تا دادن این کرملیز خارج رات خواه اوندا. پاتی ارسان مارتالی خاکی دیگه ایستیو سکوتاری آرچوانیس خارج. چون دواکته چونی آرچوانی میماشیم پیروی آرچوانی دواکته. می‌بینی خم تایی سوپا دامو که دبل سکارتولوس تا ورچی چونی پریزیدنتی رات که ما اون داره گولی داوچی بالام دهیم آرچیوانیسا تا اینگو پیششش شنید گان شن سکوتار تامسا زادو به پیشتم شنید که اون داره گولی قدر بالام ده دایی چه میشه تایی سوپلی با تا سمت خارو چون گومه بودن چه میلک تو ربی میومه بودن آدمیم برام نیست چند سخا خاتی یکو سخا سخی یکو دام تاور داره خودا پری چیم توی سرامان گن دام تاور داره رقاص داینگر داین سخرا داوچی ابسلوتاد مارتو تختی ورد که تو اول لذتمی از گردا خویل دادگا داشت دایم تلویزیون ایم اما اول ماست اگر نسل بشه دادند استقیت ساکارتوس آرچیوانس داوود کرد جولادا داوود کرد سامعی رو بزولاد که انتظار من گفت دستوره همیز گردا سامعی رو گامور چه اولی زیادیش مگری رو بیش کامو تو باتا توی تو از خودش روی زیادی مگریلی قاری کوتاه ترم را مگریلی سات ولاد هرست ابری آرزو زیاد مرغ باتون زیاد ایز زیاد زیاد از داری دیدی کارتولی اونی که دا زودگاه کارتولی است نبیاره بیز کنی ادامه میانیم اگر اما تام اس هرچه خوب داد هم ات اس یک روسته دیز دوالی با کرملی دوالی با تا اون دا مختار با داپریس فرد با اون دانگری ولی با سرتیانی سخ ولی دانگریس است تا رات کنده آمیز گازلی باید کوتون دا داپیرونه ارتی مگالیتی چه می تا اشواتم تما سنتردیش ارتی ادامه میانیس ای ساسیم تو ادرم تما کالا گازار ولی میکنند، نکن ای بیچاره ولی داره بیکاری پاکتی اورا دارم تو ماته بیدا میتونم کنده خب بیدا ایس مخصوص که در برای شامپانی اوریس ایسی کو باتلی کوی میتونم میاد قبلا نیم است تاوشیده برای گاویتیش در ارتش مخصوص داره بیدا برای ناخیورات من کتاری پاکتی اورا چه مقدس بونگرشی تا بیزه چه می آمیس بامسرای کو ای باتونی گیولی برایی استر بودا تا دکتر من میاد از گونه با داوک ارگاوس کریلی دا کیو داتونه بلخ مازه دا تلیم با میده میره سعی کرده سوی کارو ماشین گذبی کرد که تلی واقعیتی کو خدایونید گایی کیت کی دو راکویان ایرانولی مقداری سرمان کن لبیده ماما چی من روم از اوت خوش شلیم تاریاره سو من که نتبرد تامین که خوبی دان می خوبی لیبرد خوبی دان اما ویدا ویلوسی پیدا تا چه من ناتیزه های پخش مربوط دن تور میدانم تلی سای رو کدای خوبی میاد اما ویدا گیمی مکرو گریک نیب کیویلی کیویلی تلیم باید مگر من آدم سعی کرده من داویکارگی که می تورم تامین کنن سکوتایی شده اس از سعی کرده سرم یکی اول ماتی یکی کو ماشین ادغیلو بری خدیونی یکو واشکی زه بیگنن زه بی ماتی چکوپی یکو رگورس میخرس تا یکو اسب تربولیت خدیون تا تو دا ایمات میارو نبولی مردم هکی ارائه خوبی بیت سمت چرا ما این ترسته زای اوبرد چه کی کیت خوبی ترم ای اس خدیون لبی رو لبی خدا سوایی تو خود وقت فرای روسه تیس میار مارتول اس این خود چهال بری آدمی نبی اون رو لمت اسب ورقت سر چه وان نبی گاکت اس خود خدا سخم خارس رو داد میداد تو این در تو نبود خرط رو ای توی تو تو این موتی نه اون دگه بی تاوس عقی کالدنن آن مطلب پیکر بدنن رو اینی تو کات روس روسه تیس ماتی خیلی زوایا لبی بودن است دامنات میده ای ماده جروده داشت جواب یا سیلین که میراد ارمان گیان اگه درست از زوگیر تا تو کن س ارتباطی بدون یه گوش میشی ارتباطی رو میلی کسا رو میلی اینتری وشی موس بینه رو مای جواب سرمر تبدا دامیان نو از سخا بودن بری بیارم از کار دوست پس درست از گمیری اجازه درست از گمیری داره که ترامل گیان تو ندی دو بیشی ترنتی گرانلیت گردی تاسا پر اوه یه جواب هم ترنتی میدوست که چیتام تعداد مکنده تر خدا ترنتی داشت خواهد سالیان و تر چهیزیست چهیزیستان ارتاد آریز دست افلاه بولی آم خلاق از آرتیستولی گذاشت ریاله بیست آوتوریس گردی تاریس دست افلاه بولی جواب یوسیلیان از خم آماده دیز چنین میارسه بوس
არტისტული გადატრიალების ავტორი და ამხელა ეროვნულსულოვანი ადამიანი ოთარ შხეიძის ახლა იმ საზავლად და სხვები და ძალიან დიდი ქართველების. ეს არის. აი, სწორედ რომ თან საინტერესო რა არის კიდევ? მე აფხაზეთში ომის მოანწელება, როცა მე აფხაზეთში ვომობდი და გამოდა ვომობდი და მაშინ მე და ჩემი მეგობარი აი ეს ხაზი გრძელდება ზუსტად. აი თუ დედაქალაქის პოზიცია და ის რა ხდებოდა. რომ ეს წარმოიდგინეთ ჩვენ რომ მე რომ დავიჭერი რა ქვია ნახვათდა და იმით რა ნამსხვრევები და რუსული ახსოვკა პატიოტ და ო ნამსხვრევი და რომ დავიჭერით ამ დროს თურმე ჩემს კურსელს ცოლი შეუძლებს და მაშინ არ აგვიყო რესტორანი თუ გახსოვთ სანაპიროზე და 500 კაციანი კორძული ქონია. აი რა რა ხდებოდა? ერთი და ერთი ნიკტებოდნენ და ხოცებოდით, ვიჭრებოდით და სიხრდით, მეორენი ქეიფობდნენ და ცოცოთავდნენ და ერთიან ბავიღო. აი ეს იყო. ამათ აი გაყვეს საქართველო და თქვენს რომ ეს არ არის საერთო ქართული სხეულის ტკივილი. ეს უნდა გაიკეთებინათ. აი ეს გააკეთეს, ამას მიაღწიეს. ალბათ თქვენ ის ხაზი იყოს დავთანხმდით, შენ მეგრელი ხარო. აი ამის გამომცემს ხოლოდ შენ ხარ მეგრელი. შეაგინეს ზვიად გამსახურდიას. შენ კონსტანტინე რაშვაში იყო დაუშვათ ხო? კონსტანტინე გამსახურდია შეაგინე. ამას მეუბნებოდნენ, მე რაც არ ახსენებდნენ. ამას არ ვიტყვი. მარტო ზვიადი კონსტანტინე ზვიად. მე უთხარიღეთ რატო უნდა შევა ამაზე მე ნოა სასტავდა და თელი ისე ცემენს რომ რა ვიცი. და მცხენი ამ კაცი ვაშკაცი რომ ამბობს რომ ცემა ხა მე ისე ადვილასაცემი არა ვარ, ვინც ისიც და ვინც მისნობს და ვერცა მას შორს რომ მე ცემა მარა ხა ამდენი კაცი რომ დაგესმება თავს 10 კაცი 15 კაცი რა უნდა გააკეთო. ხოდა აი ეს არის და ეს აი ეს ხაზი იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ გამემეორება მას რომ მიუხედავად ამისა, მიუხედავად ასეთი უბედურებისა, მიუხედავად იმისა, რომ წარმო გოჩა ესებუას мама სიმტილის ბოლო წუთამდე ამბობდა რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ საქართველოს ერთიანი. ჩვენ არ ყავს დასაღობი და დასაკარგი ქართველები, არანაირი შურიძიება. და ჩემს წიგნში რომანში მაქეს ადგი რა თქმა უნდა ბატონის სერგო ერქვა სერგო ბოჩას მამას, ესებუას მამას და წამოიგინე ბოლო პერიოდია მე მარე გარდაიცვალა ის საოცარი და მან თქვა რომ არანაირი შურიძიება დაშ არანაირი ჩვენ დასაკარგი ქართველები არ ყავს. ორი შვილი მოუკლეს ამ ადამიანს, ორი შვილი. ჯიქია იყო კიდე ერთი ძალიან მაგარი ბიჭი და ისიც თვალწინ მოუკლეს თავის ძედას და ასეთი უბედურებები ხდებოდა თენა სამეგრელოში. ახლა სამწუხაროდ ეს ისტორიები მრავლად მოგვისმინა. არაფერს ვამბობ იმაზე რა მოხდა დაუშვათ დარჩოში. არაფერს ვამბობ იმაზე რა მოხდა დაუშვათ. ახაი ხობელები, ხუთი ხობელი მოკლეს იქ ეშლება ბატონ გურამ და 800 სამ. ზარა ხუთი ხობელი მოკლეს. წარმოიდგინე მე-20 საუკუნის ვიწრულია. და პირდაპირ, ესე იგი, კვირაია შევარნაზის დავალებით ხუთ ხობელს. ესე იგი, მოედანზე კლავს და ხვრიდავს. და ხვრიდეს ჩაულებრივად, ყოველგვარი სასამართლოს ყოველი გარჩევა გამორჩა და აქედან იყო ერთი ჩემი დის კლასელი იყო, ესე იგი, არასუწლოვანი იყო გია ყვარაცხელი. არასუწლოვანი, 16 წელს არ იყო. ჩემი დის კლასელი. მე ვარ ჩემი მეზობელი იყო, მაგრამ ერთი კიდე გოგი ყვარაცხელია. ხო და ანუ ეს ხო ნიშნავს რომ ფაქტიურად სრულად იყო მოშლილი თლიანი სახელმწიფო ინსტიტუტები. რა თქმა უნდა. ანუ გამოდის რომ ჩვენ ისევ რაღაც ადამიანს ვეძებდით, რომელსაც უნდა ვდობოდით, თქვენ შემთხვევაში თქვათ ეს იყო ზვიადი ვიღაცის შემთხვევაში, შეიძლება შევარნაძე ვიღაცის შემთხვევაში, ჯაბა და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ვიყავით ზემნაში არა სწორი წესრიგის, ან ისეთი წესების, რომელსაც დაცვას ავტომატურად მიგვიყვანდა და დაგეგმოთ. მაგრამ წესრიგი უარყვეს. თვითონ ესე იგი, მაგ წესრიგი დაანგრია წესრიგი. სახელმწიფო არსებობდა, პრეზიდენტი არსებობდა, ინსტიტუტები არსებობდა. პოლიცია არ ფუნქციონირებდა. არა, ისინი ანუ ადგილზე ადამიანებთან ვისაც უნდა აღეკვეთა ეს ძალები, ისინი არ ფუნქციონირებდა. და დააკეთეს. მათ უნდა ეს უნდა რუსეთს რუსეთ მოშალა ეს. იმიტომ რომ ესენი ასე თუ ისე ყველანი პოლიცია ყველანი რა თქმა უნდა ექვემდებარებოდნენ ცენტრალურ მას ხო? ეს დახმარება ცენტრალური იყო. რა თქმა უნდა ეს მოშალეს მათ. თავიდან დაიწყო ზვიადმა ეროვნულმა ხელისუფლებამ ამის ყველაფრის ეროვნული ესე ხაზი დაგენება. და უზენ საბჭო ფუნქციონირებდა და რა თქმა უნდა მუშაობდა სტომები იყო ეგრეთ წოდებული პარლამენტი ხო? ნუ ყველაფერი თავიდან ბოლომდე. ყველაფერი, მაგრამ ეს ჩანასახშივე მოსწეს, იმიტომ რომ მათ უნდა და ქაოსი ანუ ის ეს ქაოსი, იმიტომ რომ აი ეს გააფორმეს და კიდევ თავარი რა იყო აქ? ქონება დაინაწილეს, ქონება. ახლა თქვენ რომ მე ახლა თქვენ ახლა რომ მიყვე ჩაყვეთ ახლა თუნდაც ზუგდიდში. ვინ შეიძინა იმ დროს დაუშვათ უძრავი ქონების აბსოლუტურ უმრავლესობა? რა თქმა უნდა პოჩი წარმოადგენდება.
شوارنا كوبيل ما شوارنا زيز كوندي صورة بنا ما تناش أمان تنلب شو نامي شو قلاب من هات سمي قاوس أنا سامي أنا لويا لوري كاستي شيك نيس نستيلا بخو أنا ما غرام كونفليكت شندق أنا ما سمري لات كاين مارتشوس تيا راتكوا عند هذا ما تو أليس هات خوب دات ما تعرفون دات سكارتولو سيرتي أنا سكولي تامو قدي بلي سكارتولو أرسل دات خود لا بري غاب كتسمم شيء أسوس تسس داش نس راتكوا عند كميربي وينسكنا تاجر رات قلنا ده خوي تس غاب سير سكارتولو دان يسني بس هو نمرات بعد ما واتس خدش برش ما ديو دن سكارتولو شيء داوش أتصل كلبي بين كدا وش دن زاليا بيوري زويا باتون زويا تاير تا راتكوا عند ده خوي تس دامو كلس تا راتكوا أخلا شو إن غاب زيرت بتولا امی سمری رات مامان داشت مادی چه می‌تواند چون استیم گازی لب زور رات مامان دارم اما از کجا جوخته رات چون گامو بر جوجو خته ای کوز جوجو خته اخلاق از سال که هم آد سال که مادی آخوس اما ویده تو پرو تنم دروی و باش رم و آخودت رو دام تاور دایست کرد شوار ندیس پکا نو راحت تو آسازرسید وارد بیش رولسی سمری ای مناطق لب می‌بینه خو ایس اینا ایستوریا راحت نیست توندا کاولی اتاقات خوبی آخه ای رام دینت ایام پریودی تو کنار گرو کرد تا رام دینت مخته اما دامیانه بیست تا ترسانه آن شریگه با خصوصی گارکو آن شپولتی کوری شپاسه بیست میسمه این مول نبیستیس امیست استلو بایکو اما از خیلی خوب دام ایران تا شی اپرستورت چه مقاله بیدا اسکی ایران ولی تنها بیست کنسرتیا تا توای رایکو ایس اما از خس ارامین را اکثر قرار گذاشت ایران لی تنها بیست میلیون سالی ساده ساوتیلی بلیاریس رات کم اوندا پلیتیکوری دا، اقتصادیکوری مشوری زیریس ایدهایس دامارت خب دا وارقو پا شن تو گینده ایران تنها با گینده شن پرگاناشی کلا شن تو باشوندا دامارت خو اوندا اسکی مایریوام شوری زیریس ایدهاس رگورس پلیتیکوری میمارتوله بیت است و رات کم اوندا سویال میمارتوله بیت اسونا موعوار رات کم اوندا زبی او پрактиکاش ارمان گنیلی میشته رویس موعواره بود تیا تا امید کنسرتی شیموشیاب است باتونی گرامیس خانوگو بیت ماشونی کم گیرو کوی گاچه چلازه لیتراتوری دپالیتولوژی تنبیلی زالیان چویانی دامیانی بعدونی مرمزه کرایی وانگول خوبه زالیان بعدونی روبرت پتریاشولی دا وایس زالیان نیمه برچولازه اس دامه بیتاس کنن شیموشیاب بولیکن اس زالیان نشونوانی کنسرتیا میتونی قوی چرتولیم ماشی شیک نه فرشوریس ماشین بعدونی مرمزه کنن خوبه بیگامویت سا مرمزه کرایی کنن خوبه بیگامویت سا کازتی ارگونی تخم با های تلی خازی اوندا خب سخن میشه پول ماتولی با اوندا کنند اما از خود آپریگا که دوام ایرانون دامو بیستیس مگر اون چند سال تو خلاص چند دیگه اما از خیلی ارمایت زرده ایسه اوار کو ساقاشو ما ایسه اوار کو این جوف ما تا این هم دیت آوید نم پاتریار که دست پاتریار کو خم رد کنم اوندا تان نخواهی کو پاتریار که دوست کرد که بیت خت بوده قابلی بیو خشوتی سکلیسیاش نیم وقته میشه پرویلیش شکایت سال شکایت داده سالیم پپزوریسی کو سالیم نشونوانی از راکیان تبلیغ و میخبولیک نظر نشونوند، آن بزرگ سالیم خم مغلا، مران چند دستان تو خارجیم دک، حتما اون دایسی وار کپلیک نمیتونه. رای کو پрактиکولی نبیجه بیم کنسرتی اسمی خیلی تراوند مون خطری کو. پیروزی نبیجه بیس، اسکی پیروزی سیکورم، چونم تنبیلی اوتی آپریلی دادگنی لبید. تادگانی لبید سعیش تا زبنا مایه سنت تا شوش خودت سکارت ودان دنیل آدمیانه بس. پلیتیکور آدم نداریم است. قبل سام خدرو بس. پلیتیکور مغوات بس. تعلیل داشتیم دک. تعلیم برای آدمیان است. ای داشت وقت ارتباطی می داشتیم. میراب چه خواه؟ سنبیلی. اینات مسیری لینگویستی تعلیم دیدی آدمیانی دا. ایو دنیلی. امیز گامورم کانونری خیلی سوالیم خدمت چلی کداست زیاد گام ساخت دیس ادغوی تنها تنها نرسول دخلاق از گام اکثر داوسته باشه اتون میگویم خیلی اوزنن سابچو از خدا دیم نیلیخو اتکم اون داموسی اپلی دادگنی لبید مخر خدا ایسروم از خاکی داوپنده تا وین سامشو آن پاکت در اگر فنی امنیتیس مگواری اکی خو تاخو بید ایست خو شیل ورد کوادر ما از اسم اسم کوادر شم دک راست تواریت تو کن کارگاه گاز سول تلبات ایلیا و دایس مامنت بی خو سالیم به ولیت خیلی شیم علی بودن یاراکی کندات آقای بولیده سال چون این تان مرزولی بیدا مختای اسلام اصل موت مات خود دایس خالقی مگر ما اسم موت خود است کاشو ما رومات شپیر د پیور راگات هست روم اینیت آم تو ات که ما اون داد خوره بیز پرخوشی چای نبودن سطح پسوند اینیت استاکم دبودن مات خدا پریگا که دبوده اینی ساتویش روم مات شش سبامیسی تا پس دبکم اون داد
არანაირ რა თქმა უნდა არანაირი ნაბიჯი სამისო არ გადადგმოდა და თქვენ წარმოიდგინეთ ზვიად გამსახურდიას ესე იგი გვარდიის წარმომადგენლები დღემდე ექსტრემისტებად ითვლებიან ექსტრემისტებად მათ არანაირი დაფასება პენსია და ასე შემდეგ არანაირი არ აქვთ თქვენ წარმოიდგინეთ და მხედრული წარმომადგენლები როგორც გმირები როგორც სამხედრო ჩინებით ჩოვლებრივად ყველანაირად არიან ესე იგი ზრუნყოფილნი თავიანთი პენსია გინდა და ასე შემდეგ ნუ ყველანაირად ნუ ეს ნუ მოატყუა ნუ ჩოვლებრივი ტყუილი იყო მოატყუა ეს ხალხი და ჩვენ და სამწუხაროდ კი ეს ხალხი გამოიყვანეთ ეს ძალიან დიდი გონდა მას იარაღი დავადებინეთ მაგრამ ამის იგი თერაპია მომხდარა რა თქმა უნდა ეს მოტყუებული ხალხი ისევ დაბნეული დარჩა და რა თქმა უნდა მოადგა ისევ კანონიერ ხელისუფლებას იმ ხალხს რომელიც შუამავალი იყო ბატონ გურანს მოადგა მოადგა იმ უზენ საბჭოს პრეზიდიუმ წარმომადგენლებს და ძალიან ცუდი სიტუაცია შეიქმნა ახაც დაპირისპირება დაიწყო ახაც ლანძღვა ახაც თვითონ ხო ისეთ ახლა ბუნებრივია რომ ის ადამიანი შენ ახლა გენდო და შენ ბოლომდე ვერ მიიყვანე ეს თემა ბოლომდე იმას არ აინტერესებს საკაშვილი აინტერესებს შენ გენდო ის აი ეს ისევ დაპირისპირება ისევ ამ უბედურებაზე კონკრეტულად რა ეს ანუ ფაქტობრივად მათ შეძლოთ ჩაოლებრივი სამოქალაქო ცხოვრებით დაკავებული იყვნენ და რა დამატებითი პიროვნება ჭირდებოდათ ანუ რაც არ დაგმაყოფილდა კი ბატონო აი დაუშვათ ადამიანი არის სამხედრო პირი სამხედრო პირი ადამიანი ხო აი მას უნდა შესაბამისი გაძლება უნდა მისცემოდა არა სამხედრო პირი როგორ იქნებოდა ანუ სინამდვილეში შეიძლება ტყეში რაღაცა გავარმი არა ზოგიერთი მართლა პროფესიონალი სამხედრო იყო ამ მათ შორის რა თქმა უნდა რა თქმა პროფესიონალი სამხედრო იყო ზოგი პროფესიონალი სხვა პროფესია მართლა არ ქონდათ მაგრამ ისინი უარყოფილები იყვნენ იმის გამო რომ მიუღებელი იყო იქ ახლა წარმოიდგინე როგორ ეს მახსოვს რომ ერთის უთქვამთ როცა თბილისში ჩავიდა ამ თემების გარკვეულთან დაკავშირებით უთქვამთ რომ აი როგორ წარმოგიდგენიაო ახლა შენ რომ ერთი მხარე რომ ეს გესწოდა შენ და დაასწრეთ ახლა ერთ მასში იყო შტაბში იყო ერთად იომა და ასე შემდეგ ნუ ეს წარმოუდგენელი არის ბუნებრივია ეს ვერ შედგა იმიტომ რომ ამისთვის არ ვიყავი ჩვენ მზად და ყველაფერი ეს რა თქმა უნდა მორიგი პიარის ვიჭერდებოდა სააკაშვილს და სამწუხაროდ ჩვენ წამოვეგეთ ამას მაგრამ მე ასე მგონია რომ მაინც სტორი ნაბიჯი გადაიდგა იმიტომ რომ ეს უნდა დასრულებულიყო მაინც იმიტომ რომ არ შეიძლებაოდა ამ ხალხის ჩვენ დავინახეთ რომ აი მართლა ძალიან კარგი ადამიანი და მარტო ტყეში რამდენი ხანი იქნებოდა ხო ხო ახლა რა თქმა უნდა ახლა ამ პროტესტ ხომ თავის დასრულდა ხო და დაბერდა ხალხი ხო მე რეკი ქვეყანა ეს ახლა როგორ არის ამ ქვეყანა რომელი ბიზნესში შემოგივა შენ როცა აგერ ბიზნესიდან გაკეთოს და რა თქმა უნდა 20 კილომეტრი რაღაც ბანდა აი ეწოდებული მაპატიოს ახლა ბანდა არ იყო მაგრამ მათთვის ხო ბანდა იყო ხო არის იმაში რა ქვია ტყეში და ყოველწუთა შეიძლება რაღაც საშუალება და საფრთხე წარმოიქმნას აი ეს ყველაფერი თვითონ ზუგდიდის ქალაქ ზუგდიდზე როგორ მოქმედებდა აქაურ პოლიტიკურ თუ აი ჩვეულებრივ საყოფაცხოვრებო სიტუაციას ჩვენ წარმოიდგინეთ რომ მიუხედავად ამ დაპირისპირებისა და ასეთი კონფრონტაციისა მიუხედავად ამისა ხო რა თქმა უნდა ამას შურიძების გაძლება არ ქონია ამიტომ არის ეს ძალიან დიდი ქალაქი მე ერთ შემთხვევასაც ვერ დამისახელებ თქვენ რომ დაუშვათ მსგავსი რაღაცა მომხდარიყო საკი. დაუშვა, აი ჩვენ კი ერთი მომხდარი. აქვე ცხოვრობდნენ ზვიადისტების ახლობელი ოჯახები და ხელისუფლების ახლობელი ოჯახები. აი მიუხედავად ამისა, აი წავიდა იქვე ცხოვრობ დაუშვათ ახლა შევარნაძის ხელისუფლების პრემიერ-მინისტრი რომელიც ახლათანაც ესე იგი ასოცირდება იმ უბედურების დროს რუსეთის ჯარის შემოყვანა ზღვიდან მოიხსენებათ ვიზას ბატონო ბალტინის ჯარის ხო კარგად მოიხსენებათ და რომელმაც თუცა ბალტინის ჯარის შემოიყვანეს მაშინ როგორც შემოვიდა ზუსტად ესე იგი ზუსტად 2 საათში 20-მდე ახალგაზრდა მეგრელი ზუგდელი იყო იქიდან 11 ხობელი სანაკელი ამ ჯარმა შეიწრა ნუ დახვრიტა მიუხედავად ამისა არალდროს ამ ადამიანს ამ ადამიანის წინააღმდეგ ესე იგი არ გამოსულან და არანაირი დისკომფორტი მას არ ქონია მიუხედავად ამისა რომ ეს სხვა ქალაქია საერთოდ ეს სხვა ცნობიერების ქალაქია სხვა ცნობიერების ადამიანები ხო შეიძლება ამიხსნათ აი მე არა ვარ ზუგდიდელი და ალბათ ჩვენი მაყურებელი თვისაც უფრო აი კონკრეტულ რაღაც მაგალითებში შეიძლება რომ მიუახვედროთ რას გულისხმობ იმიტომ რომ ადამიანები ებრძვიან ერთმანეთს, არ ვიცი, ქუჩაში კი არა, ტყეში არიან,
ზოგს ჯარი შემოყავს და თქვენ დახით რომ თვითონ ქალაქში შურისძების იმებს შემთხვევებს ადგილი არ ყოფილა და ეს რაღაცაზე დამკვირა რაზე ეს დიახ გეტყვი აი შინაგანა და ერთის აი ძალიან რთული ამის ახსნა იმიტომ რომ ეს რაღაცაზე ზემოდგას აი თუნდაც სიყვარულზე ურთიერთობებზე ზემოდგას და ერთი ასეთი ძალიან საინტერესო სიმღერაა მეგრულში და ასე თაგმანს გეტყვით რომ გაიგოთ არ გიყვარვარ მე, არ მოწონვარ მე, მაინ შემოგივლე შენი ჭირიმნო. ვაიორკომა, ამორწონკომა, ის შენ გოგოლიბაბუ და სკანი ჭირიმ. ეს ცნობილი სიმღერა, ამას ყველა უნიკალურად ღირს ყველა ანსამბლი და მასში რუსთან ყველა. ახლა მე მგონი რომ ამაში ამის ახსნა. აი ეს არის აი ყველაზე უძველესი სიმღერაა ეს. და ყველა მეგრელი როცა აი დათრება თუ სურათ სამსიმღერით ამსიმღერას მღერის და ამსიმღერით იწყება რა ქვიან კეიფები და ყველა აი არის რაღაცა მაშინ აი არ მოგწონვარ მე არ მიყვარვარ მე რაღაც სიხთაებრივი სიხთაებრივი სიყვარული რაღაც სულ სხვა სულ სხვა მიდგომა ადამიანისადმი და სულ სხვა მიდგომა თუნდაც შენი მტრისადმი ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ახლა თუნდაც აი ამ პერიოდს გავსდეთ ახლა საოცარ რაღაცები ხდებოდა აგერ საკაშვილის დროს ხო, ციხეებში ამ უბედურების. აი თვითონ აი სააკაშვილის პერიოდზე რომ მითხრა, ზუგდიდში ყველაზე აი ზუგდიდური ცხოვრება სააკაშვილის პერიოდში ყველაზე მეტად რითი ხასიათდებოდა და რა იყო სააკაშვილის პერიოდის ზუგდიდის აი მთავარი თვისება. სააკაშვილის პირველი წლები მოღვაწეობისა ეს შემიძლია ვთქვა რომ იყო საყურადღებო და იყო ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციების შექმნა და შექმნის ფასადზე და დაიწყო ძალიან საინტერესო ნაბიჯები გადაიდგა მაგრამ შემდგომი წლები იყო ჯოჯოხეთი და რატომ თვითონ როლმა კლანმა გვარებმა ჩაიგდეს ხელისუფლება ხელში ადრე ფეოდალური პერიოდებით და რა თქმა უნდა ამ ადამიანების გარშემო შეგროვდნენ თავიანთი მომხრეები ჯგუფები და იყო დაპირისპირება მას შორისა და რა თქმა უნდა მოწინააღმდეგეები ჩემტერს. ესენი საკაშულს და ხერთვილის თავს აწონებდნენ იმით რომ ვინ როგორი ერთგული იყო და ერთგულება ისაზრებოდა მეორე მხარეს მოწინააღმდეგის ფიზიკური გასტორებით, ცემით, დამცირებით და ასე შეურაცხყოფით ასე. ეს ამ კონტექსტში, როდესაც უკვე სააკაშვილის ასე თქვა ძალაუფლების რაღაცა ცენტრი ჩნდება, როგორ პოზიციაში არიან ზვიადისტები და პუჩისტები, აი მასთან მიმართებაში, აი კი ბატონო, აი ზვიადისტების ძალიან დიდმა ნაწილმა და მათ შორის მეც მონაწილეობა მივიღეთ ესე იგი, რა თქმა უნდა, ვარდების რევოლუციაში. და რა თქმა უნდა, ატო ამბობა ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენთვის შევარნაზე და მისი ხელისუფლება მიუღებელი იყო და აპრიორი მიუღებელი იყო და მის დაუპირისპირდება. რა თქმა უნდა, წავედი და მიიღეთ მონაწილეობა. შემდგომად, რა თქმა უნდა, მე იმ ხელისუფლებაში ვიყავი, მუშაობდი ჩვენ, შეგნასა მე პირადად მუშაობდი და სხვებიც ძალიან ბევრმა და ეს ხა ეს გარკვეული პერიოდი. მაგრამ ეს არ არის მთავარი, ვინ მუშაობდა, მე მუშაობდი, სხვა მუშაობდა. აქ ყველაზე მთავარი ის იყო, რომ პირველი ტყუილი გაცხადდა იმით, რომ ეს ეროვნული თანხმობა, რომელიც ასე ზარზე იმით იქნა, ვითომ გაცხადებული ხალხის საზოგადოების წინაშე, ეს ჩაიფუშა და ეს ტყუილი იყო. ეს ხალხი დარჩა. ან შერიგება ვერ მოხდა. ხო, შე ვერ მოხდა ეს იყო ტყუილი ყველაფერი, იმიტომ რომ ამ ადამიანს თუ შერიგებს, მას ადგილი უნდა ჰქონდეს ჩაულებრივად და ესე იგი, ვერ საქმდებოდა და აი ვერ საქმდებოდნენ თავიანთი ადგილი ვერ იპოვეს ამ ქვეყანაში ვერ იპოვეს და ისევ თითქოს და ტყეში ვართ ამას ამბობდნენ. იქ ჯობდაო მაინც ეს ხუთაერმენ ჯყავითო და ისევ ტყეში ვართ, ისევ გარიყულები ვართ. ანუ მათ თავიანთი ადგილი ვერ მოძებნეს აქ. და ეს მას აი ისევ აი ფეთქება საჭიროება სიტუაცია წარმოიქმნება. მაგრამ აი როგორი სიტუაცია ისეთ აი თუ ამ ადამიანებს მიმართულებას არ მისცემდი, რაღაცა მოხდებოდა. ეს რაღაცა რა იყო, ისე დაპირისპირება. ამის შეშინდა რა თქმა უნდა საკაშვილს და დაიწყო რა თქმა უნდა ანგარიშოლება მათ ნამდვილ და 1000 ფორმით იყო ეს, მათი შეშინება, მათი 1000 რაღაცები და რაც შეხება ხა თქვენ იმას შევარნაძის მომხრეებს. ზოგიერთი რა თქმა უნდა შეერწყა ამ ხელისუფლებას, ზოგიერთი დადგა დარჩა თანამშრომლ მდგომარეობაში, ვინც ადამიანები რომლებიც მიუღებელი იყო ახალაიების კლანისთვის და გოროზები ასე შემდეგ, აი ვინც აქ მაშინ იყვნენ ასე რომ ვთქვათ ხელისუფლებაში და ვინც ზეობდნენ იმ პერიოდში, მიუღებლები იყვნენ, რა თქმა უნდა ისინი დარჩნენ თანამშრომლ მდგომარეობაში. ვინც მისაღები იყო ასეთი ნათესაობით, სიახლობით, რაღაც ურთიერთობით, ძველი კავშირებით, რაღაცებით, ისინი რა თქმა უნდა მუშაობდნენ და მათი გუნდის წევრები იყვნენ და ნუ სული აჯაბსანდალი იყო.
კაცი ვერ დაადგენა თავს, რა ხდებოდა, ვინ ვის ხარეს იყო, თან რა იყო, აი საინტერესო რა იყო, შიში ინდონეზია იყო რა, დაუშვათ მე მახსოვს რომ ჩემ დასთან მოვედი ზუგდიდში და თბილისიდან ჩამოვედი და ესე იგი ჩემი და მეუბნება ტელეფონზე მომეცი, რაღაც უბრალო რაღაც საუბრობთ. პოლიტიკაზე რაღაცაზე. და წამი ჩამომართვა ეს და გამიკვირდა აუცილებლად პირველ მე ჩამომართვა ეს ტელეფონი და წაიღო მეორე ოთახში. თუ რა ხდება, არ გვისმენს ვინ? არ გვისმენენ. აი ეს შიში იყო. Ну, აქ ახლაიები, კოდუები და ეს კლანი, რა ვინც იყო მაშინ აქ, რა ვიცი, ქარდავები მეგისრე. და ხალხს წარმოადგენა ჰქონდათ რომ აი უსვენენ. ეს ხალხი იყო ფაქტიურად პირდაპირი გაგრძელება ცენტრალური ხელისუფლების. რა თქმა უნდა. ანუ რეალურად არანაირი შიდა ავტონომია და შიდა დემოკრატიური პროცესი აქ არანაირი. ანუ არ მიმდინარეობდა. არანაირი. აქ იყო ესე იგი პირდაპირი ხაზი გრძელდებოდა. ცენტრალური ხაზი და აკეთებდნენ იმას, ესე იგი, მათ არ უნდათ, მათ ეშინოდათ ერთი რაღაცის, რომ დღეს თუ ხვალეს უკმაყოფილო massa, massa რომელიც იყვნენ ეგრეთ წოდებული შევარნანისტები, ზვიადისტები ეგრეთ წოდებულები და სხვა და სხვა, რომლებიც დაარსდნენ თამაშგარე მდგომარეობაში. ისინი საფრთხეს წარმოადგენდნენ ამ ხელისუფლებისათვის. რა უნდა გაეკეთებინათ? მათი დაშინება და რა თქმა უნდა, მათი მართვა. ეს მართვა შიში იყო მხოლოდ ამ ხალხს, სხვა ვერ მართავდი ახლა ამ ხალხს და ეს ამოერჩიეს მათ, რომ მას რა თქმა უნდა ბოლოს შედეგი გამოიღო. და აი ამას აკეთებდნენ. აქ ისე ახლა წარმოიდგინე ისეთი რაღაცები კეთდებოდა ამ ადამიანის მხრიდან. ახლა პირადად მე მინახავს მე გადამთენია თავს, რომ უბრალოდ ეს რომ თქვა უბრალოდ ქართულ რაღაცებს უსვამ ხალხს და ეს არ მინდა რომ დაუშვათ ამას უცხოელიც მოიცნოს. არ მინდა. ძალიან ცუდი რაღაცები ხდებოდა. რომელიც არ უნდა მომხდარიყო ვებხის ტყავოსნის ქვეყანაში ეს არ უნდა ხდებოდეს სკავს რაღაცეები მე ხარ არ უნდა ხდებოდეს იმიტომ რომ აქ უკვე ჩვენი სულ ხედავ აი სულ მინდა აი ბუტაფორია ხარი ხარი ყომეთქი შეიძლება მიფიქრი ამას ეს ყველაფერი ბუტაფორია ხარი ყომეთქი და რაღაც მოგონილი ხარ ყველაფერი მეთქი თუნდაც ჩვენი ავთანდილობა ჩვენი ტარიელობა ჩვენი ნორადი ფრიდონობაზე და ყველაფერი იმიტომ რომ ისეთი რაღაცები მინახავს და ისეთი რაღაცები აი ჩემ თვალწინ მომხდარა ბუნებრივია ეს რაღაცაზე გაფიქრებს და გაწუხილებს აი ეს მომენტი იყო აი მე მაინც ვამბობ რომ ჩვენ ეს რაც დღემდე მოვედით მაინც ვებხის ყავოსანი ვარ და ვებხის ყავოსნით მოვედით და შოთა რუსთაველით მოვედით და იმენით მოვედით და ზოდა შოთა რუსთაველით მოვედით და ამით გზელდებით მაგრამ ვერ ნახე ეს აი და სწორედ ამით მოდიოდა სვიად გამსახურდია ვებხის ყავოსნის სახის მეტყოლებით მოდიოდა ის იყო ერთ-ერთი გმირი ვებხის ყავოსნის ამით მოდიოდა და ეს ვერ გაიგეს იმიტომ რომ ამ ხალხს არ უნდა შოთა რუსთაველი ამათ არ უნდათ ეს არ უნდათ აი ამ ხალხს მიგულის აი ამ პუჩისტებს ამ ადამიანებს რომლებიც იყვნენ და დღემდე არიან ალბათ თავით მიბული სულით ხორცით მიბულები არიან იმპერიას და ვერ წარმოვიდგენია თავი იმპერიის გარეშე ამათ არ უნდათ დამოუკიდებელი ხარ ვერხის ყავსნობა როცა დამოუკიდებელი ხარ შოთა რუსთაველი გიყვარს როცა ეს არის შენი თავარი როცა მაშინ ხარ შენ ვერხის ყავსნელიც მაშინ ხარ ილიელი და როცა ეს არა გაკ არა ხარ ეს ყაფე ბუტაფორია შენთვის არაფერი არის. ხოდა აი ეს არის შოთა რუსთაველის ხაზი არ უნდათ, ეს არ უნდათ და ამას დაუპირისპირდით. ბატონო მაშა, მონდე მათ რო გავაკეთოთ ქართული ოცნების პერიოდი აი დღემდე, ანუ აი ეს პერიოდი რომელიც დღესაც გრძელდება, ვითი არის უნიკალური ან განსხვავებული თქვა ზუგდიდის ისტორიაში. გეტყვით. ესე იგი, ქართული ოცნება მოვიდა იმ დროს მართლაც როცა გადარჩენა ჭირდებოდა ამ ხალხს. კაცის შვილი არ ჩანდა ამ სივრცეში გადარჩენა. ქართული ოცნება არის და რატომ არის და უშუალოდ ის დღეს ჩვენთვის მისაღები? რატომ? ეს არის ჩვენი გუნდი, ჩვენ შექმნით ის. და უშუალოდ ის არ შეუქმნია ბიზნა ივანიშვილს. არა, ჩვენ ვიყავით ამისთვის მზად. მაგალითად, მე მახსოვს ჩვენი პირველი შეხვედრა ბატონ ბიზნესთან და ასევე იქ სხვებიც იყვნენ, მაშინ ალასანიას იყო შეთავაზების მახსოვს. მაშინ. და შეხვდით ჟურნალისტთა სახლში, ახლა ოფისი როა, ჟურნალისტთა სახლი იყო იმიცი და იქ იმ ოფისში შეხვდით. ერთმანეთს და ჩვენ მივედით იქით. გუნდი მივედით იქით და ჩვენ მინდოდა ეს. ეს იყო ჩვენი სურვილი. ჩვენ უკვე სხვა ფაქტორად სხვა გამოსავალი არ ქონდა. იმიტომ რომ აქ ისეთი უბედურება წრიალებდა, ამას თვითონ როლ ადამიანი ვერ დაუპირისპირდებოდა. ამას ერთი ჯგუფი ვერაფერს გახდებოდა ამ წინააღმდეგ. ამიტომ, როცა დავინახეთ რომ გამოჩნდა ძალა, რა თქმა უნდა, ჩვენ მივედით. და ამიტომ ამბობ რომ ჩვენ შევთავაზეთ მას რა უნდა გავეკეთებინა.
მაგალითად პირველი ოფიცერი როგორ გაიხსნა, პირველი ინტერვიუ ჩემ დისა, ჩემი დისა, რაფავას ქუჩა არის აქ, ის რაფავის მეუღლე და რაფავას ქუჩაზე ჩაიწერა პირველი ინტერვიუ. აი ძალიან ბევრი არის ეს ისტორია. ეს ჩვენი სულიყავ ქალიან კაციან ერთიანად წავედი, ჩავედი მწერლები, ახალგაზრდები, შემოქმედები, მხატვრები იყო ჩვენ შორის კიდევ პოლიტიკური რა ქვია ისე მოღვაწეებიც მათ შორის და ცნობილი ადამიანი საზოგადო მოღვაწეები და ასე შემდეგ. ჩავედი და უთხარი ჩვენ ჯგუფი მიგვიღო მან და უთხარით მას შევთავაზეთ რომ ჩვენ ვარ მზად და აგერ ვარ თქვენს გვერდით ვართ. მათ რა თქმა უნდა ქონია თავიანთი გუნდი, ჯგუფი, მე მგონი ალასანია იყო, მაგრამ მოგვიდა ასე იყო, მაგრამ ალასანიას ხელმძღვანელობით, მაგრამ მე ამას ვამბობ გამოკეთებინდეს თქვა. ეს იყო ჩემო ზურფასებო, ჩემი, ესე ჩვენი მანამდე ამის შემდგომ მივედი ჩვენ. მათ გარეშე ჩვენ ვიყავით გუნდი, ძალა, მსუბიდან კი რა მთელი სამეგრელოდან. მთელი სამეგრელოდან. და თქვენ წარმოიდგინეთ იმერეთის იყო მაშინ ჩვენთან იმერეთი და ჩვენ მაშინ რობერ პეტრიაშვილს თხოვე ჩვენ და თავზარაშვილი იყო გია, ბატონი გია და ბიჭაშვილი გოჩა გარდაიცვალა რაჭიდან, რაჭველი კაცი და მთელი ეს ინტელიგენცია შევიკრიბე და მივედით ამღაცთან რომ ჩვენ ვართ გუნდი, რომელსაც გვინდა იყვნენ ჩვენ ზვიადისტებიც, არაზვიადისტებიც ეროვნული შეთავაზეთ კონკრეტულად რა შეთავაზეთ და მე თქვენ აი დღევანდელი გადმოსახედიდან გაამართლა თუნდა რამდენად გაამართლა და რაში გაამართლა თქვა ქართული ოცნების მიმართ მოლოდინებმა. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ შევთავაზეთ მას რომ დაუდგებოდით გვერდით აი ამ ძალის დამარცხებაში. ან თქვენ გინდოდათ მოკლედ რაღაცნაირად დიქტატორის თუ რაღაც ავტორიტარული რეჟიმის დამარცხება. ამ უბედურების მოშორება. ხო, მაგრამ გამოვიდა რაღაცა გაგებით ჩანაცვლების ჩანაცვლებას შევაშობოდით. აი სხვა პრინციპულად რა უნდა შეცვლილიყო, აი მაგას თავაზობდით ქართულ ოცნებას თუ ბიზნა ივანიშვილს როცა შეხვდით, აი რა იდეა შესთავაზ? ბატონმა ჩვენ უთხარით, აი ბატონმა ბიზნა მითხარს რაღაცა. მე მინდა რომ საქართველოს იყოს, აი მე მახო სიტყვა სიტყვით ეს. მე მინდა რომ თალდა ჩვენ ერთად ვიყავით იქ რა რამოდენიმე ადამიანი და იქით ამხარეს ძალიან ბევრი იყო და მათ შორის ახლა ალასანი და კიდე სხვაებიც იყვნენ. ხო და მე ჩვენ ვთქვით რომ ჩვენ სანამ გვითხო მან თქვა რომ მე მინდა რომ აი ეს უბედურება დამთავრდეს. მე მინდა რომ ის რაც დღეს ტრიალებს საქართველოში ეს უბედ ამ უბედურება წერტი დაესვას. თქვენ ხართ მზად რომ ორძანდით თქვენ რომ იყო ჩვენს გვერდით იმისათვის დავამთავროთ ეს. რა თქმა უნდა თქვენ აი დაუშვათ როგორ წარმოგიდგენიათ ეს. ჩვენ ვთქვით რომ ხა ჩვენ ომს ხარ დავიწყოთ, რა თქმა უნდა მე არ მშვიდობით უნდა იყო. მან თქვა, ეს იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი. მე არ მინდა რანაირი დაპირისპირება, არანაირი წინააღმდეგობა. ან კიდევ იქ მე რაღაცა ჯგუფები არსებობს, მითხეს, ამას მე წინააღმდეგებიო, არანაირი ჯგუფიო. ჩვენ უნდა ვიყოთ ერთი დროშის ქვეშ, ერთი სახურავი ქვეშ, ეს უნდა იყოს მშვიდობიანად განთავისუფლება ამ ტოტალურ რეჟიმისგან. შემდგომად რა თქმა უნდა, არჩევნები იქნებაო, დაბდგებით და ავირჩიოთ იმას, ვინც გვინდა, აი ეს იყო ჩვენი საუბარი. მაგრამ პირველ ყოვლისა, აი ეს რომ დაბდგე და უნდა რა თქმა უნდა ჩვენ მშვიდობიანი არჩევნები და ნუ რაღაც რა თქმა უნდა თქვენ რა დაგა თქვენი წარმოადგენი ყოლებათ ყოველას პარლამენტში შემდგომად ადგილობრივ დონეზეც რა თქმა უნდა მოილაპარაკებთ. ნუ ესე თქვენ უნდა იაქტიუროთ, რადგან თქვენ მოხვედით ჩემთან, თქვენ უნდა იაქტიუროთ, თქვენ ვინ გინდათ, როგორ გინდათ, აგერ ხართ, აგერ ირაკლი აგერ არის რა თქმა უნდა. ირაკლი ახლა ჩვენი წარმომადგენელია. თქვენ წინამდები თუ ხართო, დავშათ ირაკლის, ხო? მაშინ გითხარით ვინ გინდათ. არა, ჩვენ წინამდები არა ვარ თქვა. ჩვენ არ მოსულოთ კანდიდატებით. ჩვენ უბრალოდ მოვედით იმისთვის, რომ დაგიდგეთ გვერდით, ვინ თქვენ ყავთ ხომ? რომ წარყოლოდათ ხო? მაშინ რომ არ ყოლოდა დაუშვათ ხო? ჩვენ შეგირჩევდით ეგასას. დაუშვათ ვის გირჩევა? მითხარიო, ვის გირჩევა? აი, მითხარით, არ არისო პრობლემა. ირაკლი არ არისო პანაცეკაცოა. შეგო უკეთესი არის ვიღაც. არა, უკეთესი არ ყავთ ხო? რაშუაში არის ხო? თქვენი გუნდი გავთ, თქვენი ისეთო და აი ასე დაიწყეს ყველაფერი. ჩამოვედით მან შეიქმნა პირველი შტაბები, შეიქმნა პირველი ის გავხსენით, პირველი ოფისი გავხსენით. ნუ დაიწყო აქედან ეს ყველაფერი. რამ გამართლა? გამართლა იმან რომ ეს ამ უბედურება წერტილი დაესვა. გამართლა იმან რომ იციხე რომელსაც სიმტილის ალაქს ეძახიან სუდიჩი და იქ ვინცა ნამყოფი ყველა მოწყეს რა უბედურება ტარდებოდა ის დღეს მუზეუმია და მუზეუმი გაიხსნება და ის უბედურება წერტილი დაესვა დამთავრდა ის რომ ან მეგის ქარდავების და კასინკულების და უბედურებების და გამპატიორებლების და ვიგინდარების ეპოქა დასრულდა და ეს არ უნდა გამეორდეს და მსგავსი რაღაცა მე დარწმუნებული არ მოხდება სამეგროში თქვენ წარმოიდგენთ რომ ახლა ხშირად უკვირთ რატომ უჭერენ სამეგროში მხარს ნაცმაძრაობას? რატომ?
იმიტომ რომ ინტერესებს ფოტოშოპს აი მე მაგაზინდან გადავსვით ეს დაპირისპირება ხო მაინც დარჩა. დარჩა, აი ხო აი როგორ მაგის ანატომია რომ მიდივარი ხანდა. ესე იგი საკაშონა იყოდა ერთი ძალიან საინტერესო მომენტია. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ გაზეთიაზე ასეთი გაზეთი საერთო გაზეთი ბატონ ვახტან ხარჩელოვასთან ერთად. თუ გახსოვთ ეს გაზეთი. ერთი პერიოდი მეც ვიყავით ამბოზნებელი და მეც ვიყავით თანარედაქტორი ერთი პერიოდი. იქ რო ვიყავით თბილისში მთხოვა ბატონ ვახტანმა და მაშინ მანამდე აი სანამ ეს გაზეთი გამოვიდოდა მე თანამშრომლობდი გაზეთთან თანამშრომლობდი რა თქმა უნდა ხოლმე. ხო და დაიბარა საკაშვილმა ეს ვახტან ხარჩელოვა და ეს მე გეუბნები ზუსტად აი სიტყვასიტყვით რა ხდებოდა იქ დაიბარა ეს რა ქვიან ხარჩელოვა და უთხრა მას აი მითხარი სამეგროს გასაღებიო ვერ გაიგო ეს გასვე გასაღები აი როგორ უნდა მოიგო მეგრელების გული მე ვახა დები მეგრელი ვარო და მინდა როგორ მოიგო მეგრელების გული ძალიან რთული რამე არის მითხარი უთხრა ხარჩელოვა ამისთვის რაღაც მეგული ნაბიჯები უნდა გადაიდგას ანუ ქართული ნაბიჯები და რა ხარ ნაბიჯებიო ასე ვერ გეტყვიო მაგრამ რაღაც რაღაცები უნდა გადაიდგას ის რაც მოხდაო სამეგოზე ან ბოდიში უნდა მოიხადო და პირველ ყოვლის რაც უნდა მოხდესო ხედრი უნდა გაუქმდესო როგორც ორგანიზაცია ეს მახსოვს ეს ესა თუმცა აი თავი სულ თავი დავამბობ აი ამაზე დაიწყოსო ეს უნდა გაუქმდესო და კიდევ ერთი რაღაცაო რომ მეგრელის ღირსების აღდგენა უნდა დაიწყოსო რაღაც გარკვეული მობოდიშებითო და აი ამ ფორმითო და ნაბიჯნაბი ჩვენ ამას გავაკეთებთ. მაგრამ მე წარმოვიდგინეთ რომ ზუსტად ერთ თვეში დაუპირისპირდა ვახტანგი ამას. და მეკითხე რა თქო რატომ მეთქი კონ კარგად იყავით კი ბარებ და ხვდებოდით ერთმანეთს რა მოხდა მეთქი. ეს არის რომ თქვა ნაძირადა და მატყუ არა. საკაშოს რასაც მე გეუბნებოდიო რაღაცა მისფენდაო სულ ეს პერიოდიო. მაგრამ მე ხედავ რომ მე და ისეთ რაღაცები მითხრაო და რა გითხრა მეთქი. მე ვიციო ყველაზე მეტადო რა უნდაო სამეგობროს. ლაგამიო და მე მახსოვს მისი ესე იგი სამი წერილი იყო ძალიან საინტერესო წერილი ესე იგი რა ჭდება სამეგობროს ანუ ულაგამო კოლხეთი მისი წერილები იყო ციკლი იყო და მაწერდა ბატონი ვახტანგი აი ასე მიუდგა ის ესე იგი აქ ეკითხებოდა ვახტანგს აუშვარია ცნობილი ხარდამჭერები როგორ გაჩნდნენ ხო გეტყვით ახლავე ესე იგი ლაგამი რო უკის დიახ აი გეტყვი და ესე იგი იქამდე მივდივარ ესე იგი მან ერთ მარტო იმას კი არა რამოდენმე მეგლოს ეკითხებოდა ამას მე ვიცი ეს ვახტანგთან ერთად იმის შემდგომად ესე იგი ეკითხებოდა ინტელიგენტ წარმომადგენლებს აი ეწოდებოდა მეგრელებს და უშუალოდ რა იყო საუცხოო მეგრელებისთვის და მეორე მხარეს ეკითხებოდა როგორ შეიძლება რომ მეგრელი დაუნჯდეს და მან იმ კულტურულ მიმართულებას კულტურა ხომ რა არის სივრცის მართვის ფორმაა და უშუალოდ როგორ მართავ ამ სივრცეს მას შეიძლება მე სივრცეს ხვანადე მართა და ნებისმიერ შეუძლია ეს ეს სივრცე უნდა მართოს ხვანაერად და ეს არის კულტურა ესთეტიურად სხვა სიმაღლეებით ტრადიციების გათვალისწინებით მან პირიქით გააკეთა ეს მან ესე იგი აერჩია ის აღვირი როგორც მან თქვა მაშინ და მოინდომა აღვირის ამოდება სამეგობროზე და ამისთვის მან მოძებნა ეს ხალხი მოძებნა და რატომ და ესე იგი მოძებნა ის ხალხი ახალგაზრდებს დაეყვნენ მაშინ გახსოვთ თქვენ რომელსაც გამოცდილება არანაირი ჰქონდათ თქვენ წარმოიდგინეთ რომ თქვენ თუ გახსოვთ ესე იგი პოლიციელი პოლიციის პოლიციაში ჯარში გვარდია ჯარში მერე საზრდასრულებით სისტემაში ჭაკუები გახსოვთ ესე ჭაკუები ჭაკუა გენერლობა რომ იცა და ესე იგი მთელი ეს ძალისმიერი სივრცე ჩაუდო მეგრელებს ანუ ჩაუდო ზუდიდელებს და ხობელებს განსაკუთრებულად ზუდიდელებს და ხობელებს ეს მინდა გითხრათ იმიტომ რომ მისი ჯგუფელი იყო ახლაი ჩაუდო ხელში და ახლაი ჯგუფელი იყო ჭაკუა ჯგუფელები იყვნენ და ეს აი ამ ხალხს აი ამ კლანს ჩაუდო ხელში ეს რა თქმა უნდა ამა დაასახლეს ყველა მეგრელები ადგილობრივი მოსახლეობა ადამიანები რომელსაც საერთოდ ზოგიერთი თბილისს არ იყვნენ ამყოფილიც აიყვანეს წაიყვანეს თბილისში მისცა თანამდებობები მისცეს დააჭერენს ხელში ავტომატი იარაღი ზოგი ამციხეში ზოგი აჭარის ბათუმციხეში აქეთ განაწილეს მოს ახლა პოტენციალური სისტემა იყო და ვინსა და როგორც უნდა ისე განაწილეს და წარმოიდგინეთ აქ ესე იგი დააყვეს ეს ადამიანები და წარმოიდგინეთ ესე იგი ოჯახს ვერ ნახავდით მაშინ ყოველ მეორე მესამე ადამიანი დასახმებული იყო ოჯახიდან ერთი კაცი მაინც ორი ერთი კაცი ახალგაზრდა. ახლა და ესე სად იყვნენ? რა თქმა უნდა, ჯარში, რა თქმა უნდა, საზღვის დაცვის იმაში და მართლობი სულ ესე ზუდილები და მეგრელები იყვნენ. ხო მიგებთ ახლა. ახლა როცა შეიცვალა ხელისუფლება, ბუნებრივია ესენ თამაშგამ გმარები დარჩნენ. ანუ მატერიალური დაინტერესება. რა თქმა უნდა, მატერიალური. ოჯახები დარჩნენ და ესენი და მათ საკუთარ თავს ხედავდნენ იმ ხელისუფლებასთან.
ისინი საკუთარ თავს ვერ ხედავენ, იმიტომ რომ ისინი მოვიდნენ სხვა ტალღით და ეს ტალღა იყო ძალადობის ტალღა, ეს ტალღა იყო უბედურების ტალღა და ეს გადაიჭრა. მსგავსი რაღაცები აიგზალა და რა თქმა უნდა ეს ვერ მოხდება, ბუნებრივია. მათი ლიდერები დაიჭრეს. ძალიან ბევრი გაიქცა ჭაკუები ისინი ძალიან ბევრი ახლა გვარები რაჭო ძალიან ბევრი გაიქცნენ. უბრალოდ დღესაც ძებნაში არიან, უფრო მეტად უკრაინაში არიან ისინი, მე როგორც ვიცი. და იქ რა ვიცი იმალებიან თუ მომობენ თუ რასაკეთებენ, არ ვიცი, მან იქ არიან და დანარჩენები ვინც დარჩენ, რა თქმა უნდა ისინი არიან მათი ოჯახის წევრები და მათ გონიათ რომ ეს უბედურება, მათი შვილების აქედან გაქცევა, სამსახურის გარეშე დატოვება, ეს მოიტანა ამ ხელისუფლება. ახლა კი არ მოიტანა ეს. მოიტანა ჩვილებმა და მათი წარმომადგენლები სამწუხაროდ ემსახურებოდნენ ამ ბროტებას. მაგრამ გაცხადებული იყო, ვისაც გინდა თქვენ იმსახუროთ მშვიდობიანად, არანაირი დევნა არ იქნება. მე ხა ხო ვიცი, აქ ოჯახები ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი კაც, ათობით და ძალიან ბევრი ადამიანი, რომ უთხრეს რომ აქ დევნა არ იქნება, თქვენ მომზადებით, იმუშავებთ ჩვეულებრივად, რა თქმა უნდა, ოღონდ იმუშავებთ ისე როგორც საჭირო. ყავის პრობლემა. ბატონო, მაგრამ იქ ძალიან ბევრი ახლა ის არის. ძალიან ბევრი ადამიანი და მათი ოჯახები დარჩნენ, კიდევ ერთხელ ამბობ, თამაშგარე მდგომარეობაში, რომლებიც არიან დღეს დასაყრდენი საკაშვილის იმ პარტიისა და რა თქვია იმან და აი ამ ადამიანების. აი ეს არის. ბატონო, ლასა, ძალიან საინტერესო დამანახეთ თქვენი გადმოსახედია სურათი და აი დღევანდელ ზუგდიდში თქვენი აზრით რა არის მთავარი გამოწვევა, რაც უნდა გადაილახოს, ანუ უკვე თანამედროვე, ანუ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც მოყვევი დანაწილებული ჯგუფები, დაწყებული რაღაცა პუტჩისტები, ზვიადისტები, სააკაშვილისტები, დღევანდელი ხელისუფლება და ნუ აი ცოტა ხანში ისე პოლიტიკური რაღაცა ისინი გვექნება, ცვლილებები გვექნება და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, ზუგდიდისთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ამ ქალაქის ცხოვრება უფრო ნორმალურ კალაპოტში ჩადგეს და გაუმჯობეს ეს? აი თქვენი აზრით, აი მთავარი გამოწვევა რა არის ამ აი ამ მომავლის გამოწვევა რა არის ზუგდიდისთვის? ჩემი აზრით, უფრო მეტად ამ კულტურული ცხოვრების უფრო მეტად გაცოცხლება. დავიწყოთ აქედან, იმიტომ რომ ეს არის ეს პირველი ევროპული ქალაქია და ჩვენ ახლა კულტურულ ცხოვრებაში მაინც რას გულისხმობთ? გეტყვით ახლა. აი ეს თქვენ ხედავთ ახლა რომ ეს პირველი ახლა ევროპული გამოძახილია, ახლა ეს ნიკოსეულის სასახლეა, მაგრამ ახლა იქაც იქნებოდით ალბათ, ხომ ხედავთ? ნუ ბუნებრივი. ხო და ეს არის გამოძახილი ამ ქალაქისა. ეს ქალაქი არის ევროპული ქალაქი. ამ ქალაქს უნდა მიუდგე ასე ევროპული თვალსაზრისით. აი ასე უნდა მიუდგე ამ ქალაქს. აქ თითოეული ადამიანი არის შინაგანად, რომ დაუკვირდებით საუბარშიც სუფრასთან, ხომ? თითოეული მიუხედავად აი იმისა, შეიძლება ვიღაცა რაღაცა მოსწონდეს ან იქით დაუშვათ, ჩემზე აბსოლუტურად მიუღებელია ეს ჩვეულებრივი და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე პოლიტიკაზე ვიზახი და კლენზე ვიზახი მიუღებელია, მაგრამ და ვინც დაუშვათ, შეიძლება ადამიანი იყოს და გარკვეულწად რაღაცა ის ნოსტალგია გქონდეს იმ ძველი დროისა, თავისი ასაკიდან გამომდინარე, დამოკიდებულებიდან გამომდინარე, მაგრამ როცა ჩაუყვებით მას, ის ყველა შემთხვევაში არის, ესე იგი, ევროპული აი ევროპული გამოძახილისა. აი მის სულში არის ეს გამოძახილი, ეს სიღრმე არის ყველა შემთხვევაში. აი ამ ფორმით უნდა მიუდგე აი ამ კუთხეს. ამ ფორმით რომ ეს კუთხე ბოლომდე არის ევროპული კუთხე. და ევროპული მე როგორც მესმის, მაგალითად ევროპაში ყველაზე მნიშვნელოვანი დამახასიათებელი ქალაქების იყო მათი თვითმართველობები. აი იქამდე მივდივარ. იქამდე მივდივარ. და რა თქმა უნდა თვითმართველობის გაძლიერება. აი ეს არის თვითმართველობის გაძლიერება. ჩვენ რა თქმა უნდა თვითმართველობა დაიწყეთ, ეს ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ თვითმართველობა მე უფრო მეტი დამოუკიდებლობა თვითმართველობებს, უფრო მეტი დამოუკიდებლობა მუნიციპალიტეტებს და რა თქმა უნდა სოფლებს, აი წარმომადგენლები რო არიან დაუშვათ ახლა სოფლის, ეს მეტი თავისუფლება, საკუთარი ბიუჯეტი ამ შემთხვევაში, აი ამაზე უნდა გაკეთდეს აქცენტირება ჩემი აზრით. ამ დროს როდესაც მე გეთახვებით ყოველ შემთხვევაში მაგ ნაწილს. ხო, აი ჩემი აზრით მე ფიქრობ რომ უკეთეს იქნება ეს.
და აბსოლუტური დამოუკიდებლობა ყველას. ანუ ეგ ხო ყველაზე კარგი შესაძლებლობაა მათ შორის აი ამ დაპირისპირებული ჯგუფების შერიგების, იმიტომ რომ იქ უკვე ადგილზე უნდა განისაზღვროს შიდა ურთიერთობებს უნდა განისაზღვროს ვინ არის ჩვენ შორის საუკეთესო რაღაც საქმის გასაკეთებლად. სელექცია მოხდება ბუნებრივად. დიახ, ბუნებრივი სელექცია. სელექცია მოხდება ბუნებრივად. ისიდან რაც არ უნდა კარგი ან ცუდი მართველი ყავდეს, მას არ მოუწევს აქ რაღაც ახალა ის ფქავსი ან ვიღაც ის ფქავსი ადამიანების დანიშნულება, რომელსაც მე ძალაუფლების შენარჩუნების გამო დაეყრდნობა. შეიძლება დაეყრდნოს რაღაცა ჯგუფებს ბუნებრივი პოლიტიკური პროცესი, მაგრამ აქ რო აერჩიათ, არ ვიცი, პროკურორი, აქ რო არ ვიცი, იმის როლანდის მაგივრად გუზუგდიდა. ყველა დონეზე არჩენ. აერჩიათ პროკურორი, ჩემი აზრით, ბევრი რაღაც მასეთ უბედურებას გადარჩებოდნენ, რაც თქვა კონკრეტულად. ახლა მაგალითად მე აი ალას გეუბნები, აი ალას გეუბნებით ამას, აი ფიცალარ, ფიცი არ მეყვარს საერთოდ აპატიეთ ამაზე, მაგრამ აი ჩემს შვილებს გეფიცები და გარდაშვილ მამის შვილს გეფიცები, თუ იცოდეთ ახლა პროკურორი ვინ არის რეგიონის. ხო წარმოგიდგენი, არ ვიცი. ახლა ასეთ აქტიური კაცია პოლიტიკ ყველგან ამ მართულებს არ ვიცი ვინ არის პროკურორი, იმიტომ რომ არ დაინტერესებული ვარ. ამის პრობლემა არ არის ჩვენთან, აი ახლა არ არის პრობლემა. და უშოთ პროკურატურა ვიღაცას ჯის. პროკურატურა ვიღაცას რაღაცა არ ვიცი ვინ არის პროკურორი. არც მაინტერესებს. არ ვიცი და უშოთ ვინ არის სამხარეო უფროსი. ადგილის ვიცი, ისე იმასაც კი ვიცი გამახსენდა ახლა, ეს გამახსენდა, კი ვიცი. აი ზედა არ მჭირდება ეს ხალხი. მაშინ ხო ვიცი ეს არის ახლა ეს არის რა ქვია პროკურორი, რა ქვია და თეთა შიში და თე უბედურება. არა, და უშოთ ახლა გეფიცებით ყველაფერს თუ იცოდეთ და თუმცა ის ახლა კუდიზეც არ არსებობს ხო მაპატიეთ. სუსის და არ ვიცი. არ მაინტერესებს ვინ არის სუსის უფროსი. და არანაირი დისკომფორტი და შეწუხება ახლა და არ მოდის. იმიტომ რომ მათ თავიანთი ადგილია, დაკეთებენ თავიანთ სამას, ეთყობა. ხო, ჩვენ არ გვაქვს ამან და არ მაინტერესებს მე ეს. და უბრალოდ მასა, წარმოიდგინე მე არ მაინტერესებს ეს და უბრალოდ დაუშვა არის ხალხი, სადაც არანაირი შეხება არ აქვს ხელისუფლებასთან, არ საზოგადოებრივ აქტიურობასთან, იმათ ხო საერთოდ არ აინტერესებს ვინ არის ეს. იმიტომ რომ მსგავსი რაღაცები არ მოხდება. არ ხდება. თანაც არანაირი რეკეტი. თქვენ ვერ წარმოთ, ადრე თხილის ხახა მე მყავს ნათესავები, რომელსაც აქვს ნუ მირონობა გვაქვს რაღაც და რაღაცები და აქვს თხილის ქარხანა, ხო? მიყვებიან ახლა ძველ დროს, როგორ ხდებოდა ძველ დროს, მოვიდოდნენ და რაღაც ხონიძეების აწერდნენ ფულს, ან სტრუმენტ მოდიოდნენ რესტორნების ფულს იხდიდნენ, ან რაღაცას მანქანა ჭირდებოდა, ან სარემონტო იყო რაღაცა. ხო, ახლა გეფიცებით ყველაფერს. არ არსებობს მსგავსი, აი შეგვიძლია ადგედა მიხვიდეთ ნებისმიერ მეწარმესთან, აი თხილის ქარხანა როგორ და კითხოთ, ხდება მსგავსი რაღაცა. გამორიცხეთ ეს. ან დაუშვათ ადრე რომ იყო პლან ჩაგიდებდნენ რაღაცა. გამორიცხულია ეს. ამას არანაირ ჩაგიდებს. წამას რამერ ჩაგიდებს, იარაღს რამერ დაგიდებს, ეს გამორიცხულია. მსგავსი რაღაცები არ ხდება. ეს არის თავისუფლება. გარკვეული პერიოდი ძალიან დიდი, ამას ძალიან მნიშვნელობა აქვს, რომ მსგავსი რაღაცები არ ხდება. დაჩაგვრა არ ხდება. პოლიციელი ადრე ხუსლი და ფეხი დამიცემდნენ ხალხს, აი ჩვენ თუ ბაზრი წინ მაგ ნანახი ორჯერ. მაგის გარანტია რა არის ბატონლაში? მაგის გარანტია რა არის? სასამართლო ისევ არ აგვაქვს, მაგრამ არ ხდება. ესე იგი რაღაც სხვა არის. აი ალბათ ხელისუფლება ამ მითითება აქვს. პოლიტიკური ნება. ნება პოლიტიკური და ხვალე რომ შეიძლება და ისო რაღაც ხვანაირი ნება იყოს, ანუ ეს არასტაბილურობის თავარია. არა, გასაგებია, მაგრამ მე ვამბობ დღევანდელ სიტუაციაზე. ხო, ახლა ხვალ ღმერთთან ხო ცუდი წეს შეიცვალოს რაღაცა და რა მოხდება ხომ არ ვიცით, მაგრამ მე დღევანდელ სიტუაციას გეუბნებით, ხო? ეს არა, ან კიდე ვერ მეყდა შე პოლიტიკურად, ესე იგი არასტაბილური ადამიანი ჩამოსული, აი მაბათი საბოლოოდ მიუღებელი პოლიტიკა. თავში პარტიის წარმომადგენელი ადრე ხო ვერ ჩამოდიოდა? ეს არ არსებობდა მას დაგესეოდნენ, ცევდნენ, მე მაგ გადატანილი კაცოებს. ჩემი და დააპატიმრეს კაცო იმის გამო რომ მე და დაიჭერეს და ერთი დღე დაყაებულიყავდათ მამა ჩემი ცხონებული ამას გადაყვა რომ მთელი სისასტიკე ხდებოდა იმის გამო რომ წინამდე გიყავი. ახლა მე იარაღს მე ხო ვინც ისო ყველა ამისა იარაღს მე არ ავიღებ და ჩემი იარაღია სიტყვა, წერა და კალამი და ასე შემდეგ, მაგრამ მათ მიუღებელი იყო ეს. სკავსი რაღაც აქ არ მოხდება. მოდით მაო რაც გინდა ის გააკეთებ ინგლისის შენიან. რაც გინდა ის დაარწმუნე ხალხი როგორც გინდა ის, იმიტომ რომ ეს შეჯიბრებითობაა პოლიტიკა და რაც გინდა ის გააკეთე. რა თქმა უნდა კანონის ფარგლებში ოღონდ რა თქმა უნდა დანაშაულებს ჩაიდინო. აი ეს არის. მე რა თქმა უნდა ახლა რასაც მე ვხედავ აფხაზებთან უკეთესი დამოკიდებულება ეს არის ჩემი მნიშვნელოვანი ძალიან. ამ მე მინდა კულტურის სამინისტროს განსაკუთრებით ქალბატონ თეას გადაუხადო. მადლობა. აბრე, იმიტომ რომ მანამდე არ გადადგმულა ეს, ახლა სიმართლე მის თქმა მიყვარს მე და არ გადადგმულა ეს თამბიჭი, რაც ადამიანები გადადგა. პირველად აი ახლა პარტია თვითონ კულტურის სამინისტროს კი არა, რა გააკეთა მან და რატომ მომწონს ამ ქალბატონის ნაბიჯები. მან კულტურის სამინისტროს კი არა, უბრალო ადამიანებს მისცა, ესე იგი, იმის საშუალება
იმის საშუალება, რომ განეხორციელებინათ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. და უშოთ ადაკა, თქვენ არის სამეწყურში ხართ თუ არა, აი ამ კუთხით, ესე იგი, ქალბატონი ლიან არღუშვილის ხელმძღვანელობით, ესე იგი, გაიხსნა მეგრულ აფხაზული სახლი აბაკა. აბაკა, ეს ხოლაშორის მინდა ახლა უნდა გავხსნათ, რომ ჩემი ინიციატივა იყო ეს ყოველთვის, რომ აბაკანო მეგრულ აფხაზული სახლი და ქალბატონი ლია ამყვამი და ძალიან ნიჭიერი და კარგი ადამიანია და ამყვამაში და თქვა, რომ მართლაც კარგია, მართლაც მნიშვნელოვანია და უნდა გავაკეთოთ. წავიდა თბილისში და მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის მხარდამჭერი ქართული ოსნებისა, მას ხაი დაუჭირა, რა ქვია, სამინისტრომ, მისცა იმის საშუალება, რომ პირველი ნაბიჯები გადადგმულიყო, განხორციელებულიყო და აფხაზებთან ერთად აფხაზები ჩამოგვიყვანა თურქეთიდან, სხვადასხვა ქვეყნიდან, იორდანიიდან, რა თქმა უნდა გადმოგვიყვანა აფხაზები და ამ შემდეგ პირველი ნაბიჯები. ასევე უკვე რამოდენიმე წელიწადია, რომ მერაბ ჩუხუას ხელმძღვანელობით ტარდება ესე კავკასიური პოეზიის ფესტივალი ყოველ წელიწადს ტარდება ანაკლიაში. რა თქმა უნდა, ესეც ხელისუფლების მხარდაჭერით და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ამასთან. ასევე, ესე იგი, სულ ახახან აფხაზი პოეტების ძალიან დიდი ღონება ჩატარდა ზუგდიდში, ხელაშორი აიან ბაღში, ბოტანიკურ ბაღში, ამის გვერდები ბოტანიკურ ბაღში. იქ ძალიან და ამაში აფხაზეთის მთავრობასთან ერთად და ასე დავით ფათასიას მხარდაჭერით, ასევე მინდა თქვა მას მადლობა გადავხადო. და ჩვენ მნიშვნელოვანია ეს. როცა შეანზე მოდიხარ და კეთილად რაღაც ნაბიჯებს დგამ, ეს მნიშვნელოვანია ჩემთვის. მე არ მინდა, რომ კაბინეტი ჩაკეტილი იყოს, რა ქვია, მომხელე მინისტრი იქნება თუ ჩინოვნიკი ნებისმიერი და იქიდან რაღაცას ბრძანებას იძლეოდეს. აი ეს ნაბიჯები იდგმება. მასთან ახლა არის, წარმოიდგინე, ბოლო სამი თვის განმავლობაში 30-ზე მეტი ღონისძიება ჩატარდა ამ მიმართულებით და ყველა რომელიღაცა ჯგუფი ატარებს ამას. ის კი ადრე რომელიღაცა დაუშვა, მე ვარ წათაყავს თავმჯდომარე, ხო? და უშვა მისაღები ვარ ხელშეკრულებას. არა, ვიღაცას აქვს ინიციატივა. მოისმენ ამ ინიციატივას განსაკუთრებით, რა ქვიან, ბატონი იოსებ ჭუმურიძეს მინდა კიდევ ბდია ბატონ იოსებ ჭუმურიძეს მადლობა გადავხადო ამ მიმართულებით, რომ მიყურადებულია ეს ადამიანი ამას და ყველაფერს აკეთებს, რომ რომელიღაცა ჯგუფს თუ რაღაც კარგი ინიციატივა გააჩნია, ის ბოლომდე მივიდეს ინიციატივა და რაღაც გაკეთდეს. ახლა ღია თმაზე ამ სპექტაკლზე საუბარი, ესე იგი ჩვენ ჩკუ შვარტა, ასე იგი ჩვენ აფხაზები და აქვია ქართველები, ამაზე მიდის. ესე იგი აი ეს შერიგების თემა. შერიგი, რა თქმა უნდა. ხო და რა ნაბიჯი იქნება და ამ ყველაფერს აკეთებენ და მიხარია კიდევ თქვენ მეორე, რომ ეს ამას არ აკეთებენ დაუშვათ აიპები, ადგილობრივი ხელისუფლები, აიპები. ამა ის კი არ აკეთებს. კულტურის სამინისტროს ხარდაჭერით ქალბატონი მინისტრის, ასე ბატონი იოსების ოსოს ბატონის ჭუბურის ხარდაჭერით, განსაკუთრებით მე იმას ვამბობ, რომ ის არის მიყურადებული მას მაშინათ ბოლომდე მიიყვანს ამას და აი ამ ადამიანს ყველა ჯგუფს ეძლევა საშუალება, თუ მას აქვს კეთილგონიერი, რა ქვიან, ინიციატივა, რა თქმა უნდა, დახმარება გარანტირებულია. და აი ბოლოსკენ რომ ვკითხოთ, აი რა ფუნქციას, ანუ რა თქვენი აზრით მომავალში რა ფუნქცია უნდა შეასრულოს ზუგდიდმა როგორც ქალაქმა? ანუ ყოველთვის რაღაც ევროპული ქალაქი იყო, მერე რაღაც ცელი საბჭოთა ადმინისტრაციული ცენტრი იყო, დღეს დამოუკიდებელი ქვეყნის რაღაც რეგიონალური ცენტრია, მაგრამ აი სინამდვილეში თქვენი აზრით რა არის ზუგდიდისთვის მთავარი, ასე ვთქვათ, სამომავლო ფუნქცია? ანუ ყოველთვის რა სისტემა? ერთ ვიტყვი მხოლოდ, რომ მე აუცილებლად თქვა ეს ხაზ დამავის და კიდევ ერთ რაღაცა, რომ თქვენ ისე ალბათ, რომ მე ბადონი, ესე იგი, ქართულ მაინც, რა თქმა უნდა, ბატონი ბიზინას ხელმძღვანელობით, მის ინიციატივით შენდება უნიკალური თეატრი ზუდიჩი. ძალიან დიდი თეატრი ჩვენ მქონდა, რა თქმა უნდა, თეატრი ზუდის მქონდა ძველი ცნობილი თეატრი, მაგრამ ეს შენობა დაინგრა, მართლაც უარგის იყო, გაუსარდეს, დაიხურა ფაქტურად, მუშაობა შეუძლებელი იყო და საფრთხილო იყო, შენდება უნიკალური თეატრი, უნიკალური რაღაც სასწაული. ასევე მას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ სვიად გამსახურდიას, იქ სადაც სვიად გამსახურდია იქნა ბოლო დღეები მოკლული ფაქტურად და ბოლო დღეები, ესე იგი, იმყოფებოდა ბატონი პრეზიდენტი, იქ მოგეხსნება თქვენ, რომ ის სახლი აღდგა, ძალიან დიდი მუზეუმი გაიხსნა, ასევე იქ აშენდა დიდი ტაძარი და სხვა ძალიან ხელმოქმედებული. ხარა, არა, სხვა რაღაც ვამბობ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, ამ ქალაქს და ასევე შემდება სვიად გამსახურდია სახელობის ბიბლიოთეკა,
ეს არის ძალიან დამქალაგებს და ეს და ხო მთავარი რა არის კიდევ და ეს იქნება თანხმობები როგორც იქნება ძალიანი თანხმობის დარბაზი ჩაფიქრებულია თანხმობის დარბაზი და ამანაც ძალიან მნიშვნელოვანი როლი უნდა გადადგას ჩვენი თანხმობის მიმართულები და კარგი რაღაცებია გვაქვს ჩაფიქრებული და მეც და სხვებსაც და მთლიანად ახლა რა როლი უნდა ეკისრებოდეს ამ ქალაქს მე დიდი მადლობა რომ თქვენ აი ამ კუთხით უდგებით და ასე უდგებით ამ ქალაქს რა თქმა უნდა ეს ევროპული ქალაქია არავის უნდა დაივიწყოს რომ ამ ქალაქში ითარგმნა ვებხის ყაოსანი იონა მეუნარგიას რა თქმა უნდა ხელმძღვანელობი და მის მიერ გერმანულად და ფრანგულად სუტნერების დახმარებით რა თქმა უნდა ამ ავსტრიელი მწერლების დახმარებით და პირველი ნაბიჯები ვებხის ყაოსნის ესე იგი ევროპაში გატანისთვის და საქართველოს ესე იგი ევროპისთვის სხვა ფორმით წარსადგენა პირველი ნაბიჯები გადაიდგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები ზუგდიდში და ზუგდიდიდან და სწორედ ეს ნაბიჯები უნდა გადადგას ზუგდიდმა მას უნდა ახსოვდეს ყოველთვის რომ ის ვეფხის ტყავოსნის ქალაქია და მან უნდა გააგრძელოს ეს და ზოგად ქართული ცნობიერებით იმ სიმაღლით როგორიც მას ეკადრება უნდა გადადგას ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯები წვრილი პოლიტიკური რაღაცები უნდა დაჯავნოს ყველა შემთხვევაში ყველანაირად შეუწყოს ხელი რომ რა თქმა უნდა თვითმართველობის გაძლიერებას რომელიც იქნება საფუძველი პირველ ყოვლისა იმ აბსოლუტური თავისუფლებისკენ კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯის გასადგმელად გააკეთოს ეს ზუგდიდმა და იყოს მაგალითი სხვებისთვის რა თქმა უნდა როგორც რეგიონში ისე საქართველოში და მას შეუძლია ეს იმიტომ რომ ეს არის ქალაქი რომელსაც შეუძლია ყველანაირი კონფრონტაცია ყველანაირი შურიძიება ყველანაირი ყველანაირი დაპირისპირება დაამარცხოს საკუთარ თავში და ამაზე მავადადგეს და ჩვენს განახვა ისტორიამ და დაგვანახა ეს ყველაფერი და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის მინდა კიდე მაგალითი გითხრათ რომ ჯიქიას მკვლელი ამ შემთხვევაში ვიც საუბედურება მოხდა მაშინდელი საქართველოს თავდაცვის მინისტრი ყარყარაშვილი მიუყვანეს ჯიქიას დედას მინშვილი მოკლა იმის დედას მიუყვანეს ოჯახში და მან უთხრა რომ შვილო, თავარია რომ საქართველოს იყოს ბედნიერი და შენ მართალი იყოს შენ სავთო. მერთან გაგიმარჯოს. იმისი ძმები იდგნენ ისი იგივე მოხდა ასევე დარასელია იყო ერთი იგივე მოხდა რა ქვიან სესკურიასთან მიმართებაში როზო სესკურია იყო ძალიან კარგი ბიჭი ყოველი იგივე მოხდა ნუ ისე ზუგდიჩი მოხდა ის შერიგება და ის და მსგავსი ნაბიჯები გადაუდგამს. ისეთი როგორც აი დაუშვათ სტუმარ მასტინძლის ესე იგი მით რომ შეიძლება რომ და სწორედ იმ საოცარი ვაჟასეული ხედვის შეიძლება რომ დაინახო ასეთ ნაბიჯები გადაუდგამს ვებხის ყაოსური ნაბიჯები ზუგდიც და სწორედ ეს უნდა გაგრძელდეს ზუგდიდმა უნდა ითავოს სწორედ ეროვნული თანხმობა რა თქმა უნდა კიდევ ვიმეორებ პოლიტიკური და სოციალური შურიზების იდეის დამარცხებით ეს იდეა უნდა დამარცხოთ ყველანაირი იდეაზე ან შურიზებაზე მაღლა უნდა დავდგეთ. უნდა დასრულდეს ეს, რომ ვერ შევიდებით. უნდა ეს უბედურება წეტონ დაესვას. რაც მოხდა, მოხდა, ამას ვერ გავიცევი და საბოლოოდ ჩვენ თუ გვინდა ეს ევროპა, უნდა გავიხედოთ და უნდა ევროპისგან მართლა უნდა გავიხედოთ და უნდა ვიცხოვროთ ევროპულად და უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ სხვა არჩევანი არ გვაქვს. იმიტომ რომ იქით არის წყვდიადი, იქით არის სინათლე. უნდა წავიდეს სინათლისკენ და ეს არჩევანი უნდა იყოს ერთობლივი და ერთი არ უნდა წავიდეთ ისკენ, ოღონდ ეს რაღაც არის. ევროპა მას უნდა დაინახოს ეს. უნდა დაინახოს ევროატლანტიკ კონსორციუმს და ამერიკა უნდა დაინახოს და ყველამ უნდა დაინახოს. მე რომ მინდიხარ შენ, შენ უნდა გიმდოდე მე. ხო და სხვათა შორის როცა ვიღაცებს აკეთებ განცხადებას და უშოთ მე ყოველთ პატივს ვიო. ელჩი ხარ თუ ვინცა ხარ ხარ შენ უნდა იცოდე და უშოთ ადამიანს აქებ და აღმერთებ იმ ადამიანს რომ სასწაულებად ჩადენილი ჩემს კუთხეშიაც. ესე შე მანცერებ მე. შენ არ გინდა ჩემი, ესე მე შენს უბრალოდ არ გვევ, ეს არ შეიძლება. შენ ყველას თუ ხარა წავმადგენელი და თუ ხარა გმოვლენილი, ყველას აზრი უნდა იცოდე. ახლა თქვენ აკეთებთ, მე მადლობელი ვარ. თქვენ დადიხართ რეგიონებში და ყველას და უტოვებთ საქართველოს ამ საოცარ მასალას. ეს არის სიმართლე. ვინ როგორ ფიქრობს და ვინ როგორ აფასებს ამ წლების მერე იმოვლენებს. ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ, მე ვიცი ვინც გამიკეთა და ვინც დაუშვა დღესაც მაგ ისა გამოვლენებები მე ჩემ ჯანმრთელობას მოხდა ძალიან ათას რაღაცები მაგ იმ უბედურებიდან რაც მაშინ დატრიალა და ვინც ცემა და ვინც ასე რაღაცები გამიკეთა. მე ვიცი სახელი და გვარი ისინი ვინ არიან, მაგრამ მე არ მაქვს შურიზიების რა ქვია სურვილი, არ მაქვს მიუხედავად ისა მე არ მიჭერს. გამიხედე ჩემი სიტუაციიდან არ მიჭერს.
მაგრამ მე მას არის გავაკეთებ, იმიტომ რომ მე იმ ადამიანებს კი არ ხედავ იმ უბედურებაში, იმათ კი არ გავაკეთებიათ ეს. ეს გააკეთა იმ უბედურებამ, რომელსაც ქვია იმპერიული სისტემა და ის შურიზება, რომელიც იმპერიამ ჩაიდინა ჩვენ წინააღმდეგ და ისინი აყვნენ იმპერიას და იმ უბედურებას და დამნაშავებს და აი ეს გაძლიერება იყო. აი ასე ვყურებ მე. ანუ გაუცნობებად მიუტევებთ იმ რა თქმა უნდა, მე მიუტევებას მათ სიმდიზე იყოს ეს რთავარია და რა თქმა უნდა, სახელმწიფო უნდა დადგეს თავის დონეზე რომ სხვაზე რაღაცები არ მოხდეს. მე იმიტომ მოჭერ ხარს კიდე ქართულ სისტემას რომ სხვაზე რაღაცები არ ხდება, შურიზებები ეს რაღაცები და გამორიცხულია ეს ვერ მოხდება აქ. ვერ მოხდება სხვაზე რაღაცები, იმიტომ რომ აქ ხალხს იცავს რა თქმა უნდა კანონი და რა თქმა უნდა იცავს ხალ მე თქვენ კარგად ძანეთ მაშინ რომ ეს დაუშვათ ხესვა თუ შეიცვალაო რა თქმა უნდა ინსტიტუციები იმ ზონაზე უნდა იყოს გაძლიერებული მაგიტომ არის საჭირო ინსტიტუციები და ფაქტობრივად დამიწება იმ იდეების რომლებსაც თქვენ ყვებით და ძალიან კარგი სურვილები და შეიძლება მხოლოდ მართლა როდესაც აქ ქვეყნება აი გარანტია გვექნება რომ პროკურორი ჩვენია მოსამართლე ჩვენია პოლიციელი ჩვენია არანაირი ძალადობა თუ ძალადობას ადგილი იქნება ჩვენი ბრალია იმიტომ რომ ჩვენიანები არიან ჩვენ ავირჩიეთ ჩვენ მივეცით მაგის უფლება მოსილება, რასაც მე ისინი აკეთებ. ხოდა, ახლა ოპოზიციას მინდა ხა მე არ მიყვარს ხა არც მინდა მას ისო, მაგრამ ოპოზიციას ის აგერ მიზეზები კი არ უნდა ვეძებოთ და აი თითიდან გამოწვევ რაღაც რაღაცები. ჩვენ მთავარ ტკივილზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, როგორ შეგვნათ ეს ინსტიტუციები, რომ რა თქმა უნდა ოპოზიცია თუ არ იქნება ვერ შექმნა მას რაღაც და უნდა რა თქმა უნდა კამათი უნდა იყოს და ასთან გასაგამოს და რა თქმა უნდა პირსფერბას უნდა იყოს სიტყვები და კანონის ფარგლებში, მაგრამ აი უაზრო რაღაცები არ უნდა იყოს. ახლა ის რომ ახლა ჩემს აი წამოდგან მიუღებელია ის რომ კალაზემ თავისი შვილები გამოიყვანა ამის გამო და მიუღებელია. ხო, ჩემი აზრით მე მგონი საკმაოდ კარგად დაახასიათეთ როგორც აი ოპოზიციის ხარდამჭერების თქვათ ინტერესები თქვენი გადმოსახედიდან როგორც დაახასიათეთ ისე თქვათ დღევანდელი სიტუაციის რაღაცა უკეთესობა შეიძლება უკეთესო. ხო, ანუ თან რაღაც გასაგებია და რაღაცა და ამიტომ მე მინდა რომ თქვენ რაღაც გაგებით ძალიან დიდი მადლობა გითხრათ რომ რაღაც მომეცით საშუალება რომ თქვენი გადმოსახედიდან დამენახა ზუგდიდის თან თქვენ პირადად გქონდათ ამაში ესეთი ტრაგიკული თუ შეიძლება ითქვას ძიმე გამოცდილება და დღეს თუ სხვა ჭკუით სხვა ხართ და ისე უყურებთ რა თქმა უნდა მაშინ მაშინ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ხანად ვიყავი მაგრამ დღეს ხანად ვარ მე უფრო მინდოდა დაუშვათ არ ვიცი ახალბა თქვენ მოგდნენ ხის ყავსნის პირველ გამოცემაზე მამუკა თავაქალიძეზე ალბათ იმ გადაწერებს რა მხრა რაღაცები აქვს უდის გაკეთებული როგორ გადარჩა ტექსტები 1898 წელზე როდესაც შეიქმნა ესე იგი რაფილ ერისთავის იაკობ გოგებაშვილის და იონა მეუნარგიას მიერ პირველი ტექსტის ვეფხისტყაოსნის ტექსტის დამდგენელი კომისია შეიქმნა როგორ გადაჩა ვეფხისტყაოსნის გააბნეული ტექსტები მათ შორის აი ადგილები ან წერა წერილი საყვათა თანამიწერილი ადგილები ეს როგორ არის მე რაი თქვენ ხო აი რამე ხო არ არის ისეთი რომელსაც მაგალითად თქვენ ისურვებდით რომ ანუ ან პასუხი გაგეცათ ან მე არ დავსვით ესეთი კითხვა რომელსაც აბრე ამას ვერიდებოდი ამის ხმას და დღეს ვიტყვი ხმამაღლა მე სამეგრელოს საერთოდ მეგრულად თბილისის ქვია ქართი. ანუ ეს ნიშნავს შეუერთდი. მარადიული ტოლვარი თბილისისკენ დედაქალაქისკენ, იმიტომ რომ სხვა გზა არ არსებობს და სხვა იდეას არ არსებობს, შინაგან ეს გამორიცხულია. არაზოს არ დაინახონ აი მეგრელში სხვა რაღაც, აი დაუშვა სეპარატიზმი. ეს სისულელია. არ შეიძლება ამის თქმა. ეს ყველაფერი ადრეს რო იყო გაკეთებული, აშურ და გასაზრდელი რო იყო. ისიც გამონგონილი იყო, ეს სპეციალად იყო. ისიც რუსეთის მიერ იყო ჩანაგილი ადამიანები იყვნენ და ესეც იყო სპეციალად მოწყობილი. არ არსებობს გავსე რაღაც ამ კუთხეში. ეს კუთხე არის ზოგად ქართული, ესე იგი, ცნობიერების ხერხემარი. ამის იგი ეს კუთხე არ ზარწავა, ამიტომ მე თქო და მე მინდა თქვა მე გითხარით თქვენ სახელი და გვარი და გაგანდეთ და არ მინდა რომ თქვათ იმ ადამიანის იმ კარგი მთარგმნელის, კარგი პოეტის, კარგი ძალიან მაგარი მამიშვილის რომ მას მე შემოთავაზა ვეფხისტყაოს და რა ქვია პატიეთ ცოტე დადიანზე ესე იგი დაწერა მოთხრობისა სადაც ცოტეს გამოვყანდი მოღალატეთ და ვითომ ვარამ დაგლის და მის შეხვედრას შევსლიდი და უშოთ და სხვანაირად წარმოაჩენდი სიუჟეტს და აუცილებლად ცოტე დადიანი იქნება და მოღალატე ეს შემოთავაზა ცნობილმა ქართველმა ძალიან დიდი მამი შიოა ძალიან მაგარმა თარგმნელმა კაცმა. გითხარით ვინც იყო და ხო და არ მინდა ეს გაცხადდეს, იმიტომ რომ ის საყვარელი გვარია საქართველოსთვის და რაღაც რაღაცები არ მინდა ამოვჭრი. ხო, არა, ეს მინდა თქვა, აღონდ. აი ეს მინდა თქვა აუცილებლად რომ
მან შემოთავაზამე რომ ცოტა დადიანი უნდა გამოვა მოყალატეთ ეს არ შეიძლება 100 არ უნდა მიუდგეს ჩვენს ქვეყანას 100 არ უნდა მიუდგე არც ერთ კუთხეს აი იგი არ შეიძლება ისტორიასთან მიდგომ ეხო ისტორიის გაყალბა ყოველი გასულ გაყალბება ესე იგი შეგვიდან რომ გაყალბო შეგვიდან რომ ასე ბროტულა თარგმნა რა უნდა ეხმათ რომ მეგელს ეთქვა ეს მე დამეწერა მე მეგრე მე ვარ ქართველი კაცი და ისედაც მეგულება ხარ წარმოვაში თქვენ მე თქვენ არ მისტობთ მაგალითად მაგრამ ოცე გაიკითხავთ ოცე იკითხავთ თქვენ დაინახავთ რომ ისედაც ვინმე მეგულებოდეს ქართული შემსავლის როი ის მე მარტო წავედ როცა დავამთავრე უნივერსიტეტი თქვენ წერდა არა დამთავრებამდე წავედი ჯერ კიდევ გორიჯვარში ვიცხოვრე მარტო მივიდოდი და წელი ცხათო ვიცხოვრე მე წავედი და ორი წელი წავედი ვიცხოვრე კახეთში კისის ხევში ხოდაშენში წინანდალში მაგრამ ორი წელი და კისის ხე პატრიარქის ხე იყო მთავარი იქ ვიცხოვრე ორი წელი წავედი მარტო ვცხოვრობდი იმიტომ რომ ეს ქართული ბოლომდე შემესწავლა მე წავედი კატალხევში მე ხარებთან ვცხოვრობდი გარკვეული პერიოდი და იმათთან ერთად დავდიოდი მაგრამ და იმიტომ რომ ზოგად ქართული ცნობიერა ბოლომდე ეს თავისი სინტაქსური სისავსი თავი თქმულებები თავისი აზრობრივი სიმაღლით სიტყვის ძალით ბოლომდე შემესწავლა ახლა როცა მე აი ასე ვარ განწყობილი ჩემი ქვეყნის მიმართ და როცა მეგულლექს დავდებ და შენ მიწერ რაღაც სისულიერეს მიწერ ეს რა თქმა უნდა მწყინს წიდა იმიტომ რომ რამ წიდა ეს წინს რომ შენ ვერ გაიგე ბოლომდე საქართველოს რა არის საქართველოს არის სვანეთით საქართველოს არის სამეგრელოთი საქართველოს არის რაჭით გურიით იმერ და იმიტომ და ჩვენ არის დაუმარცხებლები რომ ამ ვერსიათმა მტერმან სასაკი ერთად ვერ დაამარცხა ეს ხალხი როცა ერთი კუთხე იდგა ფეხზე მეორე რაღაცა და ერთმანეთს ეხმარებოდნენ და ასე შემდეგ ერთმანეთის მრავალგონები იყვნენ აი ეს უნდა შევიმესოთ და ეს უნდა გავიკოთ ამიტომ არ შეიძლება ამ კუთხეს მიუდგე ამ თვალით არ შეიძლება რომ ამ კუთხეში გამოგზავნო მხედრიონი და დალაშქრო ხუთგზის გაუპატურებით უბედურებით უკვლელობით და რაღაც სასწაულებით არ შეიძლება რომ მეგის ქარდავები ყავდეს აქ არ შეიძლება ეს სირცხვილია ეს ხო და კარგი სიტყვა ვაშინერს არეგების ეს უფლისწეულად არ შეიძლება. ხო და კიდე ერთ რაღაც არ შეიძლება. არ შეიძლება ადამიანს თავისუფლება წაართვა. არ შეიძლება რომ ადამიანს შეიძლება ტელეფონით და რომ ეს ჩამწერია და ამი ჩაუწერ და კიდე მის პირად ცხოვრება ჩაიწერდა და გასაჯერო და ამით რომ შეაშინებ და რაღაცა. არ შეიძლება ეს. ადამიანი უნდა იყოს თავისუფალი და კიდევ ერთი თავარი. და რო იყოს თავისუფალი, მივცეთ მას საკუთარი საკუთრივ მას უნდა მიეცეს ყველა შემთხვევაში ბუნებრივი სელექციის უფლება პოლიტიკური. ყველა დონეს როცა ეს მიეცემა მას, ყველაფერი გადაიქნება. უგრომეს მიმატო. გადახარობენ. ჩემი სტუმარია ანი წითლიძე, ნაციონალური მოძრაობის ზუგდიდის აქტიური ორგანიზაციის ხელმძღვანელი 11 წელია ხო თუ სწორად მახსოვს და ჩემი აზრით თანამედროვე ზუგდიდის მდგომარეობაზე, პერსპექტივაზე, ნუ წარსულის გათვალისწინებით, მაგრამ ძირითადად ამ ნაწილზე ანისთან მექნება ჩემი აზრით ძალიან ისეთი საინტერესო შეკითხვები, რომლებიც ჩვენი ფილმისთვის, ჩვენი ზუგდიდური თავგადასავლისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სხვადასხვა კუთხიდან დავინახოთ ზუგდიდელების მიერ დანახული თავისი ქალაქი და მისი განვითარების პერსპექტივები. მადლობა ანი, რომ დავთანხმდი. მადლობა თქვენ. ინტერვიუს. დავიწყოთ შენი ასე ვთქვათ პოლიტიკით დაინტერესების პერიოდიდან, იმ პერიოდიდან, როდესაც ჩვენ პირველად საჯარო საქმეებით დაინტერესდი. როგორი იყო იმ პერიოდში ზუგდიდი? რასაკეთებდი და როგორ აღმოჩნდი ასეთ ისე საჯარო სივრცეში? როგორ გამოხვედი ამ ქალაქში? ვიცი რომ ქალაქში მოხდა ეს ამბავი და როგორი იყო იმ პერიოდში ზუგდიდი და შენ როგორ აღიქოვდი შენს ქალაქს? ჩემ პირველი საჯარო პოლიტიკური აქტიურობა დაკავშირებული არის ზუგდიდთან, იმიტომ რომ 2003 წელს მე ბაკალავრის სტუდენტი გავხდი ზუგდიდში. ზუგდიდში იყო მაშინ ესეთი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუგდიდის ფილიალი. და სწორედ აქ ვსწავლობდი მე და მაშინ ჩემი თაობის ზუგდიდელები. და ჩემი პირველი საჯარო აქტიურობა იყო სწორედ სტუდენტურ მოძრაობაში. მაშინ სტუდენტურ მოძრაობაში მოკლედ პირველად კენჭი ვიყარეთ პირდაპირ ფაკულტეტზე, გავიმარჯვეთ, მე აღმოჩნდა რომ მაშინ ნაციონალური მოძრაობა უჭერდა სხვა კანდიდატ სტუდენტურ მოძრაობაში მხარს და ამა ჩვენი პროტესტი გამოიწვია და ცალკე სტუდენტებმა შევქმენით დაუპირისპირდით მოკლედ მაშინდელ ასე ვთქვათ სტუდენტურ კავშირს და ხელისუფლებას და შევქმენით ცალკე სტუდენტური ლიგა ესე ერქვა მერმისი რომლის შემადგენლობაში შევიდეთ მე, ზვიად კვარაცხელია, რომელიც ახლა არის არტანჯის დირექტორი და დავით ლოგუა, რომელიც ახლა ისვე წარმოადგენს რეგიონში და შევქმნით ზუგდიდში ფაქტობრივად აბსოლუტურად სხვა რეალობა.
ანუ სტუდენტური რეალობა და აქედან დაიწყო ჩემი აქტიურობა. ანუ ჩვენ მაშინ რეაგირებდით ყველაფერ იმაზე, რაც ვთვლიდით, რომ არ მოგწონდა. რა მიგაჩნდათ მაშინ ეს ზუგდიდის პრობლემებმა, რომ საიდან დაიწყე ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აი მაშინდელი ზუგდიდის დახასიათება, რომ ჩემი დროინდელი, აი ჩემი პერიოდის ზუგდიდი, ჩვენ 90-იანი წლების ბავშვობაში გავიზარდეთ, ჩვენ აქ ზუგდიდი, ჩვენ იყო ძალიან ძიმე და ჩემი სტუდენტური წლების ზუგდიდში, აი 2003 წლის ზუგდიდი რო გავიხსენო, იყო ძალიან ძიმე. ძიმე იყო, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ახალი მოსული იყო, ჯერ კიდევ ეს რეფორმები დაწყებული არ იყო. ზუგდიდში უნივერსიტეტში, სადაც ჩვენ სწავლობდით, ეს იყო უნივერსიტეტი, რომელსაც ფანჯრები არ ჰქონდა, რაღაც კარები არ ჰქონდა, ჯერ კიდევ შეშა ჩვენ დაქონდა იმისთვის, რომ მან თბილად ყოფილიყავით ზუგდიდში. ხდებოდა არაფერი. საერთოდ აი 7 საათის შემდეგ ქალაქში გასვლა უსაფრთხო არ იყო. ჩვენი ერთადერთი შეკრების ადგილი ზუგდიდში ეს იყო სამხატვრო გალერეა, რომელიც სადაც შეგვეძლო უბრალოდ მისულიყავით დღის განმავლობაში, რაღაცა დამჯდარიყავით და გველაპარაკა ისე თემებზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებდა. აი რა მოგლედ ძირითადად წაუბრობდით და ჯელობდით და გზებს ვეძებდით. ძალიან გვინდოდა რომ ზუგდიდში ყოფილიყო ლიტერატურული სალონი და ეს ისე წარმოუდგენელი ჩანდა, რომ ზუგდიდში არ იყო სივრცე, სადაც შეიძლება უბრალოდ სტუდენტები ესე დამჯდარიყავით. არაფერი არ ხდებოდა. საერთოდ, იმიტომ რომ ეს უმძიმესი წლები იყო, ჯერ კიდევ 90-იანი წლების სიმძიმე მოყვებოდა ამ ყოლაფერს და რაღაცნაირად ჩვენ ვცდილობდით ამ ყოლაფერში ალტერნატიული რეალობის შექმნას. მაშინ პირველი ჩვენი დიდი პროტესტი, ანუ რაც ესე მახსენდება, პირველი საჯარო აქტივობა, სადაც ჩვენ შევძელით, რომ ასევე ზუგდიდელების მხარდაჭერა ქონოდა ფართო წრეს და მხოლოდ სტუდენტებში არ ყოფილიყო, იყო ის, რომ მაშინ გავაუქმეს სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუგდიდში. და ჩვენი პირველი პოლიტიკური აქტიურობა სტატ უკავშირდებოდა იმას, რომ ჩვენ ვითხოვდით, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტი ზუგდიდში დარჩენილიყო ინფორმით რაფორმითაც იყო. ნუ საბოლოო გადაწყვეტილებით სახელმწიფო უნივერსიტეტი დატოვეს ზუგდიდში და არის, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ამბობ, რომ რეალურად რომ ვიხსენებ, ძალიან ძიმე იყო, იმიტომ რომ არაფერი არ იყო საერთოდ. აი უნივერსიტეტი და სახლი იყო და ერთადერთი ნათელი წერტილი სამხატვრო გალერეა, სადაც შეგვეძლო უბრალოდ დამჯდარიყავით და მან გველაპარაკა რაღაცას. ეხა მეორე დაიწყო 2000 აი დღევანდელი გადმოსახედიდან, ანუ უკვე დღევანდელი გადმოსახედიდან როგორ აფასებ თქვათ იმ 2000 აი წინა პერიოდ, წინა ხელისუფლების პერიოდს, როდესაც ჩვენ არ იყავი პოლიტიკური საქმიანობით დაკავებული, მაგრამ ნუ როგორც აქტიური ზუგდიდელი ახალგაზრდა საქმის კურსში იყავი დარწმუნებული, რომ რაკაც ხდებოდა. თვითონ შეიძლება უბრალოდ კიდე უფრო გვიანი პერიოდიდანაც კითხო, იმიტომ რომ მიხვდეთ იმის რომ შენ ბავშვი იყავი 90-იან წლებში, მაგის რაღაცნაირად ისტორია, რაღაცნაირად აუც, ნუ დარწმუნებული ვარ, რომ გეხებოდა, ხო? ეს შენ როგორ აღიქვავდი იმ დაპირისპირებას, რომელიც აი ამ იძალადობას, მათ შორის რომელიც მე ჩვენ ბევრი ადამიანმა მოგვიყვა და მაგის გამეორება არ ვინა, მაგრამ აი ეს დაპირისპირება, რომელიც ჩემი აზრით საქართველოსი ყველაზე მწავე სამეგრელოში იქნებოდა და იგდებოდა. ეს ზვიადისტებს და ამაშორის და ფაქტობრივად მე რაც მომიყვნენ ჩემ, ნუ ჩვენმა სტუმრებმა რაც მომიყვნენ, ფაქტობრივად ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება იყო, ანუ რაღაც ზვიადისტებისთვის შერიგების და აი კონფლიქტის დასრულების ერთ-ერთი რაღაც იმედი. კი, ნამდვილად ესე იყო. მოდი, ესე დავიწყებ ჯერ რომ აი 90-იანი წლების ეგ სიმძიმე დაპირისპირების რეალური სამეგრელოს დღემდე მოსწევს. კი ბატონო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახი და მათ შორის ჩემი ოჯახი არის, ჩვენ ქონია შემთხვევები, როდესაც ზვიადისტებს ვიფარებდით, რომელსაც ხედრიანელები მოსდევდნენ მოსაკლავად, ქონია შემთხვევები, როდესაც პირიქით ხედრიანელებს ან პარტიზანებს ვიფარებდით, რომელსაც ასევე პრობლემები ჰქონდათ. იცი, ნაციონალური მოძრაობის, რეალურად ნაციონალური მოძრაობის ყველაზე მეტი მხარდამჭერი ყოველთვის ყავს ზუგდიდში და სამეგრელოში, რეალურად ყველაზე დიდ ხმებს ნაციონალური მოძრაობა სხვადასხვა 2012 წლიდან დღემდე. ყველაზე რთულ პერიოდსაც რო გადახედო, იღებს სწორედ სამეგრელოში და ზუგდიდში. და ამას თავისი მიზეზი აქვს. რა მიზეზი? ამას სამეგრელოში ზვიადი სამეგრელო იყო, ზვიად გამსახურდია მხარდამჭერი. ანუ ზვიადი იყო ის, ვისაც სამეგრელომ აი ბოლომდე უერთგულა. აი შევარნაძე, მიუხედავად მისი მრავალწლიანი მმართველობისა, სამეგრელოსთვის და ზუგდიდისთვის არ აღიქმებოდა არასოდეს როგორც ლეგიტიმური პრეზიდენტი.
და სამეგლოს ასევე ძალიან ძიმე თახსოვს ეს 90-იანი წლები და დაპირისპირება, ხო, აი აი ხა რომ გადახედო აი ამ გადმოსახედიდან იმდენი გამოიარა სამეგრელმა და იმდენი გამოიარა თითოეულმა ოჯახმა, რომ ვინ მწყვანი და ვინ მართალი იყო მაშინ, აი იმ ფონზე რა უბედურებებიც მაშინ მოხდა, უკვე რამდენად მნიშვნელოვანია გულწრფელად გითხრა, არ ვიცი. იმიტომ რომ ოჯახი არ არის, დინდაც ზვედისტების მხარეს და კიდე მეორე მხარეს, რომელსაც ეს ტრაგედია არ შეხებია. შევარდნაძე სამეგრელოსთვის ყოველთვის იყო არალეგიტიმური პრეზიდენტი, მიუხედავად იმისა, რომ შევარდნაძე ცდილობდა, რომ განსაკუთრებული კავშირები ჰქონოდა ზუგდიდთან და აი ეს პრემიერ-მინისტრად ოთარ ფაციციას დანიშნას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამით ეს ნაბიჯი იყო ეს ზუგდიდელების გულისმოგების და სამეგრელოს გულისმოგების. მიუხედავად ამისა, შევარდნაძე ბოლომდე მიუღებელი იყო სამეგრელოსთვის და ნაციონალური მოძრაობის ეს განსაკუთრებული მხარდაჭერა პირველ რიგში სამეგრელოში აღქვეს მიშას გამარჯვება და ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება, როგორც ნაწილობრივ ერთი სამართლიანობის აღდგენა, რადგან შევარდნაძის ხელისუფლება დაამარცხა, მეორე როგორც ძალიან დიდი წინაპირობა საერთო შერიგების და დასრულების ამ ყველაფრის, აი ამ დაპირისპირების, რომლის კვალიც და ტკივილიც დღემდე მოსდევს სამეგრელოს. და მესამე მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ სამეგრელოსთვის, აი ხა რო გადავხედოთ ჩემი ბავშვობის სამეგრელოს, 90-იანი წლების სამეგრელოს და 2003-დან 2012-მდე და 2012-დან დღემდე, არასოდეს არავის იმდენი სამეგრელოსთვის არ გაუკეთებია, რამდენიც ეს გააკეთა პერსონალურად მიხეილ სააკაშვილმა და რამდენიც ეს გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ. გაკეთებაში რა გულის? აი ახლა გეტყვი. მაგრამ როდესაც ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერაზე ვსაუბრობთ სამეგრელოში, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომ აქ ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერა სრულად ითარგმნება პერსონალურად მიხეილ სააკაშვილის ხარდაჭერად. ანუ ყველა ის ხმა, რომელსაც აქ ნაციონალური მოძრაობა იღებს, ეს არის პერსონალურად მიხეილ სააკაშვილის ხმა. ეხა ხმა. ვიციდან იმსახურა ეს ასეთი პერსონალური, ну, შეიძლება რაღაც სიყვარული თუ მხარდაჭერა. აი რა ჩამოთვალე, ხო, პირველი ეს რო თვლიდნენ, რომ ნაწილობრივ სამართლიანობის აღდგენა, იმიტომ რომ შევარდნაძის ხელისუფლებას რეალურად დაამარცხა და ვარდების რევოლუცია მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, ამით ამას უყურებდნენ როგორც დიდი შერიგების პროცესს და მესამე 90-იანი წლების სამეგრელო, ვისაც ახსოვს, ხო, და რაც ჯერ მთელი საქართველოსთვის, მაგრამ განსაკუთრებით სამეგრელოსთვის მიშამ გააკეთა, არის ის, რომ, ну, დაიწყოთ გზა, წყალი, გაზი, ანაკლია, განმუხური, ლაზიკა. და ის, რომ წარმოუდგენლად ითვლებოდა სამეგრელოში, მე ვერ წარმომედგინა, როგორ იმდენად ნორმალური იყო ჩემთვის იარაღიანი ადამიანის ნახვა ზუგდიდის ცენტრში, ან სახლში, ჩემ სეზოში, ან სამეზობლოში. და იმდენად წარმოუდგენელი იყო, რომ ამის დასრულება შეიძლებოდა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, ასევე რასაც რაც განაპირობებს მიხეილ სააკაშვილის პერსონალურ მხარდაჭერას. აი მაგალითად როგორც შეიძლება ესე ვივარაუდო, რომ როგორც საქართველოსი შევარდნაძე რომ ხედრიონი რაღაცნაირად გაანეიტრალა და ეს კაჩაღობა დასრულდა საქართველოში და საქართველოში შევარდნაძეს ეს დაუფასეს, დაახლოებით ესე დაუფასეს მიშას ამიარაღიანი ადამიანების. ეს ერთი ფაქტორი, კი, ეს შერიგებაზე რომ მითხრა, ანუ შერიგების ნაწილზე რამდენად მოლოდინი გამართლდა ადამიანების, რომ შერიგება მოხდეთ დღეს ფაქტია, რომ დღესაც არ არის საზოგადოება შერიგებული ჩემი აზრით და აი მაგ 9 წლის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს ეს შერიგების პროცესი როგორი იყო? ამ შემთხვევაში ნახეთ დღევანდელი დაპირისპირება თუ ამ შემთხვევაში გულისხმობთ ქართულოსნებას და ხო? კი, ნუ ახლა ნაციონალურ მოძრაობას კი ამ ფორმით არსებობს, რა ფორმითაც არსებობს. არა, მე მაგას გადასწავლეთ, კი, უბრალოდ მაგალითად ვთქვენ, დაპირისპირება გრძელდება მეთქე. ზოგადად მნიშვნელობა არ აქვს, თუნდაც ზვიადის ეს. მაგრამ მაშინ ჩვენ გვახსოვთ აი მთავარი ამბავი შერიგების პროცესში, ტყიდან რომ გამოიყვანა ზვიადისტები და იარაღი დააყრევინა და ეს ადამიანები ჩაულებრივად, რა ვიცი, ცხოვრობდნენ მერე და ინტეგრირდნენ და იყვნენ და ამბავი და ეს შეიარაღებული ამბავი ყოველ შემთხვევაში სამეგრელოში მთელი წლების განმავლობაში აღარ ხარ სამეგრელოს ჩვენ და გვახსოვდეს კიდე რა იყო განსაკუთრებული ეს ფენომენი, ხა რამდენად შეიძლება ნაკლებად მუშაობდა სხვა რეგიონებში, მაგრამ სამეგრელოში ასევე იყო ესეთ კანონიერი ქურდების ფენომენი, რომელიც ასევე მართავდნენ პროცესებს ქალაქშიც და რეგიონში და იყო წარმოუდგენელი კორუფცია. ასევე მაგალითად მახსოვს, რომ
აი ჩემი ბავშვობის პერიოდში ხშირად ყვებოდნენ რომ გუბერნიის შენობა იყო რა ცოტაშორის დააბრუნა ოცნება და რის გამოც არის რომ სამეგრელოს ესეთი დამოკიდებულება აქვს და არც ბიძინა ივანიშვილს უყვარს დედა სამეგრელო ყოველ შემთხვევაში ეს ცნობილი ფაქტია ჩემს ბავშვობაში მახსოვს რომ დადიოდა ლეგენდები იმაზე როგორ ხდებოდა გუბერნიის შენობა სადაც არის ხო სამხარეო ადმინისტრაციის შენობა სადაც ხდებოდა მოკლედ კრიმინალების კანონიერი ქურდების ეს რა ქვია შეკრება და როგორ ხდებოდა მან ნარკოტიკების გადანაწილება და შემდეგ აი იმ სქემის ეს რა ქვია დაგეგმვა ვის ვიზ რეკეტი უნდა განეხორცელება ვისთვის რა უნდა წაერთმია და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფრის დასრულება სამეგრელოში და განვითარება ამ ქვეყნის და სამეგრელოსი მთლიანად სამეგრელოსთვის უკავშირდება ზუსტად მიხელ სააკაშვილს. პირველი ზუსტად ეს არის გამოყვანა პარტიზანის ზვიადისტების წიგდან და ფაქტობრივად მათი განიარაღება და სამოქალაქო ცხოვრებაში რაღაცნაირად ჩართვის მცდელობა ერთი და მეორე კანონიერი ქურდების შეზღუდვა. ხო, ეს კრიმინალური ამბავი, მესამე კორუფცია აქ განსაკუთრებული უბედურება ხდებოდა მაგ მხრივ და მეოთხე, ზოგადად იმედი დააბრუნა სამეგრელოში, ის სამეგრელო შევარდნაძის დროს ყოველთვის გვქონდა დაჩაბრულა თავს. ნაციონალური მოწდა ობიექტურადაც ხო, ანუ შევარდნაძის დამოკიდებულებაც ესე იყო, ხა შევარდნაძეს კარგად გზონდა რომ სამეგრელო მან არ მიიღო როგორც ხო პრეზიდენტი და მიხელ სააკაშვილის დროს აი ეს მთლიანად მოიხსნათ და კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი ხა მეგრელები ძალიან სწორად ვაფასებ და ობიექტურად ვაფასებ პროცესებს. არასოდეს ხო რომ ვიძახი რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ხა ზვიადის რა უნდა მოესწრო, მაგრამ შემდეგ არავის იმდენი არ გაუკეთებია სამეგრელოში რაც გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ. აი ანაკლია მაგალითად, რომელიც ჩემს ბავშვობაში საერთო წარმოუდგენელი იყო, რომ ანაკლიაში ჩვენ არ დავდიოდით საბანაოდ, იმიტომ რომ არ იყო უსაფრთხო ანაკლის პლაჟზე, მთლიანად ზიმრავს ტყე იყო მანდ და ხანვინიშდა და ხანვინიშდა, წარმოუდგენელი ამბავი იყო, რომ მან შეძლებოდა საბანაოდ ყოფილიყავი. მაგალითად, წარმოუდგენელი იყო მანდ ანაკლის პორტზე ვინმეს რაღაც ეთქვა და წარმოუდგენელი იყო მან საერთოდ ლაზიკის მშენებლობა დაგეგმილიყო. ანუ ანაკლია სადაც რომელმაც გააჩინა შესაძლებლობა რეალურად ის რომ ზუგდიც და სამეგრელოს ქონოდა კიდევ დამატებითი ფუნქცია, ხო მათ შორის ეკონომიკური და მათ შორის კულტურული, იმიტომ რომ ანაკლის პორტი არ არის მხოლოდ მუნიციპალური მნიშვნელობის და არ არის მხოლოდ რეგიონული მნიშვნელობის, ხო? ეს ყველაფერიც ცხადი არის რომ გაკეთდა, ცხადი არის რომ აფასებს სამეგრელო და მიშას ქონდა თან ეს განსაკუთრებული დამოკიდებულება სამეგრელოსთან, მაგალითად სანდრა მეგრულიანის პოპულარიზებაში ძალიან დიდ როლს თამაშობდა, მეგრული სიმღერების პოპულარიზაციაში თამაშობდა ძალიან დიდ როლს, ძალიან ხშირად იყო აქ. შეხოთაშორის ეხლაც კი, როდესაც უკვე აღარ არის პირველი ელედი, მთელი ამ ხნის განმავლობაშიც სანდრას ერთი წუთით არ შეუწყვეტია ზრუნვა ზუგდიდზე და ზუგდიდელებზე. მას აქვს აქ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება ცერემონიალური დამბლით დაავადებულ ბავშვებს და ამ განსაკუთრებულ დამოკიდებულებას გრძნობდა. გასაგებია, ანუ მაშინ რა მითხარი ეს რატო დაჭერდა მაგალითად მაგ პერიოდში ნაციონალურ მოძრაობას თქვათ აი ისეთი რაღაცები რაც მე გამოვლინდა 2012 წელს მე განსაკუთრებით ეს ეხება ახალაიების მეგის კარდავას საქმიანობას ანუ ეს ხო ფაქტობრივად ნიშნავდა ანუ რომ ეს პიროვნული მართლობა იყო მთელს ქვეყანაში თქო მიხელ სააკაშვილი ნუ დემოკრატია ესეთი ადგილზე არასოდეს არ ქონია და ყავდა ისეთი წარმომადგენლები, რომლებმაც ფაქტობრივად აი გააღიზიანეს კი არა აღაშფოთეს მე ვისაც განსხვავებული აზრის ზუგდიდელებს ვესაუბრე, ძირითადად მათი პრეტენზია ნაციონალური მოძრაობის მიმართ და მინდა აღნიშნო კულტურფელად, რომ არა იმიტომ რომ ანის ველაპარაკები, რომ ყველა აღნიშნავს, რომ ანის ეს არ ეხება და ანისთან პერსონალურად ეს პრეტენზია არავის არ აქვს, მე ვისაც ველაპარაკები, მათ შორის მოწინააღმდეგეს და ამ ასე ვთქვათ გადაღებების დროს ვისაც შევხვდით ზუგდიდელებს, რატო დაჭერდა ნაციონალურ მოძრაობას ისეთი ტიპის შიდა კონტროლის მექანიზმების შექმნა, რომელიც ამ ადამიანებისთვის იყო უბრალოდ სრულიად მიუღებელი და არანაკლებ მიუღებელი, ვიდრე როდესაც რაღაც ბანდიტები ოჯახებს აკაჩაღებდნენ. აქ ფაქტობრივად გამოდიოდა, რომ ბანდიტების უკან სახელმწიფო იდგა. მე გეტყვი ჩემს შტაბეჭდილებას და ჩემს დასკვნას ამ ყველაფერზე და გეტყვი გულწრფელად.
მე მგონია რომ ყველაზე დიდი შეცდომა კი ნამდვილად იყო ეს. ა მაგრამ მე არ ვუყურებ რომ ნაციონალურ მოძრაობას დაშერდა. რომ მიშას დაჭირდა? არა, არც პირიქით. მიშას მე მგონია რომ ყველაზე ცუდი თუ რამე შეეძლოთ ნაციონალური მოძრაობისთვის და მიშასთვის გაიკეთებია. მე ხა ძალიან ვცდილობ რომ არ ვილაპარაკო ადამიანზე რომელიც არის ციხეში. მე ის ქარდავას გულის ხმობ ამ შემთხვევაში. და მე ვფიქრობ რომ დამოუკიდებელი სასამართლოს უფლება აქვს ყველას. აბსოლუტურად და დამოუკიდებელმა სასამართლომ უნდა გასცეს შეკითხვები მათ შორის მის დანაშაულებებზე. მაგრამ ჩემთვის უცხო არ არის ახლა შენ რაც მითხარი, იმიტომ რომ მე ზუგდიდელი ვარ, ზუგდიდში ვცხოვრობ და მე ზუგდიდში კი ძალიან ბევრი ადამიანისგან მომისმენია ამ გადაცდომების შესახებ, პირადად პერსონალურად მისი გადაცდომების შესახებ. შენ რა სტუდენტი იყავი მაგ პერიოდში, აი რაღაცნაირად ეს ქალაქში ამ ამის შესახებ არ იყო ესეთი? ნახე როგორ იყო, მე 2007 წელს წავედი, 2007 წელს წავედი სასწავლებლად ლატვიაში და 2012 წლის ჩათვლით ვიყავი მათ ლატვიაში სასწავლებლად. და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში აქ ზუგდიდში არ ვიყავი, მაგრამ მე რო ჩამოვედი 2012 წელს ბოლო 6-ი თვე იყო დარჩენილი არჩევნებამდე და რო ვაკვირდებოდი, ეხლა მეც მქონდა მაგალითად პირადი ესე ვთქვათ დაპირისპირების ამბავი იგივე მეგის ქარდავასთან, ჩემს ახლობლებს ჰქონდათ. მე მგონია რომ ყველაზე ცუდი რაც შეიძლებოდა მიშასთვის, რომელიც ასე უყვარს თავ სამეგრელოს და რომელსაც თვლიან რომ ზვიადის შემდეგ, ანუ მიშა არის მათთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა, იმიტომ რომ აი რო ვთქვა სრულად გულწრფელად და ეს ქართულ მოცემებმა ძალიან კარგად იცის აქაც და ცენტრალურშიც რომ ბიძინა ივანიშვილმა ვერ ქნა ის რომ სამეგრელოს გული რეალურად მოიგო. მიუხედავად ყველა იმ ტერორისა, რაც ახდება, მიუხედავად ყველაფრისა, იმ ხმების აღება, რახმებიც მათ ახლა აქ უწევთ, უხდებათ ტერორით, კანონიერი ქურდებით, აი ესეთი დაპირისპირებებით, თუ რომ სამეგრელო მათთვის არის პრობლემური. აი ამ ფონზე თუ რამეს შეეძლო ნამდვილად შემიძლია გითხრა რომ ტერი არ გაუკეთებდა რაც რა ვიცი მიშა სააკაშვილს რაც ამ შემთხვევაში მეგის ქარდავას ქმედებებმა გაუკეთა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ძალიან ვცდილობ რომ ციხეში რო არის ისეთ ადამიანზე არა მარტო საუბარი არის ახალაიების ოჯახზე რომელსაც ანალოგიური დამოკიდებულება აქვს მე მგონი ზუგდიდელებს მათ მიმართ და მე რას ვერ ხვდები ეს ანუ რომ როგორი იხსნება ეს თუნდაც თათნაცნობი არა ეს იყო პერსონალური ადამიანების ხო მე მქონია არაერთი შემთხვევა მე მქონია შემთხვევები როდესაც აი მაგ პერიოდში მაგალითად მე მქონდა პერსონალური პრობლემა ღშესმიერ დასახელებულ კონკრეტულ ადამიანებთან მაგრამ მე სხვებისგან განსხვავებით მქონდა იმის შესაძლებლობა რომ მაგალითად პირადი კომუნიკაცია მქონოდა ამ საკითხებზე ვიღაცა უფრო ზევით მაღალ ეშალოთან და გამერკვია. აი მაგალითად მე მქონდა შემთხვევა, როდესაც მე შემეხნე რაღაცაში პიროვნულად და მე მქონდა მაგის შესაძლებლობა, რომ იმისთვისაც მიმეწვინა, რობითა თხმა, და მიმეწვინა სხვებისთვისაც. ეს მე ჩემი დაკვირვებით ყოველ შემთხვევაში არისო ეს ის ამბავი, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან მიშა ჭირდებოდა. მიშას ყველაზე ნაკლებად ჭირდებოდა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ რამე გაუფუჭა აქ სამეგრელოში საქმე გაუფუჭა ზუსტად ამან. ეს იყო უფრო პერსონალური თავში ავარდნის ცალკეული ქმედებები, რომელიც ნუ არ იყო ყოველ შემთხვევაში. ეს რა თქმა უნდა ამის შეგნება რომ ამის მიზეზი ბოდი შენი, მე მგონია რომ ინსტიტუტები რო არ შეიქმნა, ანუ მაგალითად ის რო რაღაც თავისუფალი სასამართლო არ ქონდა, ან კონტროლი არ არსებობდა, ასე ვთქვათ, აღმასრულებელ ხელისუფლებას და სასამართლოს, და ეს ბუნებრივია რომ მსგავსი გადაცდომები შეიძლება და მომხდარიყო რა. მაგრამ აი ამისთან ამასთან მათ შორის რაღაც როგორ ვთქვი, ხაზე ჩემი საქმე, მაგრამ აი პოლიტიკური გამიჯვნის ამბავი, მაგალითად შენ როცა 2012 წელს მოხვედი ნაციონალურ მოძრაობაში, ხო რაღაცნაირად ეს ახსენე. ანუ როგორ შეიძლება და მით უმეტეს შენ დასავლური რაც გამოცდილებას ჰქონდა, განათლებას ჰქონდა და დაკვირვებული ვარ, გესმოდა რა ხალხამ მნიშვნელობა ჰქონდა იმ ინსტიტუტების შექმნას, რომელიც ხელისუფლების დეკონცენტრაციას იწვევს და რომელიც უკვე პასუხისგებელი ადგილზე ხდება ვიღაც ადამიანი, რომ ზუგდიდში ასეთი რაღაცა ხო, მაგრამ ახლა ჩვენ უნდა პასუხისგებლობა არ მოვიდეს ერთ ადამიანზე პრეზიდენტს. მესმის, მაგრამ ნახე რა იყო, ჩვენ უნდა შევხედოთ ძალიან კარგად მესმის, რაც ამბობთ, ამაზე მე ძალიან ბევრი მიფიქრე, ძალიან ბევრი მილაპარაკია მათ შორის მიშასთანაც და ნუ ბევრი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთანაც და მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ
განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ ნაციონალურ მოძრაობას ბევრი რაღაც უკვე სხვანაირად უნდა გაეკეთებინა. აი მაგალითად დეცენტრალიზაციის კუთხით უნდა გაეკეთებინა უკვე და სრულად ცენტრალიზებული ადგილობრივი თვითმმართველობები ხო 2007 წელს სრულად ცენტრალიზებული გახდა კიდევ უფრო მეტად. ბევრი ესეთი იყო, აი მაგრამ ჩვენ და გვახსოვდეს რა იყო კონტექსტი. ხე მე ესე უყურებ ჩემი შეფასებით. 2003 წელს საქართველო ხა როგორც სახელმწიფო რეალურად არ არსებობდა. არსებობდა ცალკეული სახელმწიფო ისე ვთქვი ინსტიტუტები, მაგრამ ნუ ვიცი ხა რამდგომარეობაც იყო ხო? ჩემი აზრით ერთი კაციის მართლობა იყო სულ საქართველოში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ხან ვიცი, ხან ვიცი. აა, ნახეთ შევარნაძის დროინდელი საქართველო, ეს იყო სუსტი საქართველო, რომელსაც თავისი განსაზღვრული გეზი ჰქონდა, მაგრამ ეს იყო მთლიანად კორუფციაში ჩაფლული, სადაც შერწმული იყო კრიმინალი, პოლიცია, რა ვიცი, ძველი ბიჭი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ რეალურად სახელმწიფო არ არსებობდა. ანუ ვარდების რევოლუციის შემდეგ, ვარდების რევოლუციის ხელისუფლებისთვის რამდენიმე გამოწვევა იყო ამ ყველაფერში. ეს იყო მათ ძალიან სწრაფად მოკლე დროში უნდა შეექმნათ თანამედროვე ტიპის სახელმწიფო, თავიდან უნდა შეექმნათ სახელმწიფო ინსტიტუტები, ეკონომიკა ცალკე უნდა შეექმნათ, ანუ სფერო არ არსებობდა, რაც თავიდან არ იყო შესაქმნელი და ძალიან მოკლე დრო ჰქონდათ იმისთვის, რომ შეექმნათ თანამედროვე ტიპის სახელმწიფო, რომელსაც ექნებოდა და რეალურად ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ყველაზე მკვეთრად გამოხატული საგარეო კურსი საქართველოს ჰქონდა სწორედ აი მაშინ. და ყველაზე მეტი საგარეო მიმართულებით საქართველოს ევროპული კურსისთვის ასევე გაკეთდა ნაციონალური მოძრაობის დროს. ანუ ჩვენ რამად გამოიწვია საბოლოოდ რუსეთის გაღიზიანებას, ხომ? იგივე რეფორმები, რომელიც ამ ქვეყანაში ტარდებოდა, იმ საქართველოს ეს დეკლარირებული კურსი ევროპაზე. ამიტომ უნდა გვესმოდეს, როდესაც იმ პერიოდის შეცდომებზე საუბრობთ, უნდა გვესმოდეს, როგორი იყო კონტექსტი. თუმცა აქ მეორე მხარეც არის და ძალიან რთული არის, როდესაც ჩვენი პიროვნული უფლება ირღვევა. მაშინ ამ ადამიანებს ელაპარაკო იმაზე, რომ მიზანი იყო თანამედროვე ევროპული მიზანი ამართლებს საშუალებას. კი, ქართული სახელმწიფო შექმნა. მიზანი მართლა ის იყო. და მე ვთვლი, რომ გამოვიდათ უბრალოდ მთელ სამ პროცესში და ამისგან ახლა რამდენად შეიძლებოდა რომ დაზღვეული ყოფილიყო, თუმცა მე გონია, რომ რაღაცების დაზღვევა მაინც შესაძლებელი იყო. თელ სამ პროცესში მაინც აღმოჩნდნენ ადამიანები, ვისაც თავში აუვარდათ, ვისაც ვიღაცას თვითშეგნება არ იყო იმის, ვიღაცა ისევ სახელმწიფო ინსტიტუტების სისუსტის გამო სისტემა ვერ გააჩერა ამ ყველაფერში, მაგრამ საბოლოოდ ამ დაშვებულმა შეცდომებმა მაინც ყველაზე მეტად ეს დაშვებული შეცდომები მაინც იწვნია ნაციონალურ მოძრაობამ თავის თავზე. იმიტომ რომ ის რომ თავისუფალი სასამართლო არისო, თუმცა ეხა ბევრად უარესი არის და დასანქცირებული მოსამართლეები ეხლა ყავს ჩვენ. ხო, თავის თავზე იწვნია პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილმა და თავის თავზე იწვნია ნაციონალური მოძრაობის ყველა იმ ლიდერმა, რომელიც ციხეში იჯდა და 11000-მა ჩვენმა მხარდამჭერმა, რომელიც პროკურატურაში დაბარებულია და სისხლის სამართლის საქმე არის აღძრული, ხო? აი ის რომ ამ ქვეყანაში დეცენტრალიზაციას არ დაადგა საშველი, აი მე ვუყურებ ესე და მე მიშასთან ვილაპარაკია, რომ 2003-დან 2007-მდე მე მისმის რომ იყო უმძიმესი პერიოდი და თავარი ამბავი იყო, რომ როგორმე არარსებული იმიდან, რა ქვია, სახელმწიფო ინსტიტუტებიდან ქვეყანა შეექმნათ, ხო? 2007 წლის შემდეგ და გეტყვი რა იყო არგუმენტი. მათეც 2007-ის ნურვაში ომი იყო, უკვე რაც დამატებითი გამოწვევა იყო ასევე სახელმწიფოსთვის, მაგრამ 2008 წლის შემდეგ მე უკვე მგონია, რომ აი ეს ძლიერი ხელი რაც ჰქონდათ უნდა გაიშვათ. და უნდა დაიწყოთ უკვე მეორე ეტაპზე. პირველი ეტაპი, რადგან ეს საძირკველი ამ თანამედროვე სახელმწიფოებების უკვე ჩაღარეს, მეორე ეტაპი უკვე უნდა ყოფილიყო ის, რაც სამ ქვეყანას მიიყვანდა, აი სრულ თუ არა ყოველ შემთხვევაში, რა ვიცი, ნაწილი იმაზე უკეთეს დემოკრატიამდე მაინც, რაც 2012 წამდე იყო. Ну, ეხლა არ ვიზახი, ხო? რაც არის. ანუ შეცდომებად რაც თვლი, ანუ შეცდომად ბევრ ამას თვლი, შეცდომა თვლი, რომ ძალოვანი სტრუქტურები, რომლებიც იყო პოლიტიზირებული რეალურად და თვლი რომ ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა და თავის თავზე იწვნიეს ასევე
ყველამ ვიცნიეთ, იმიტომ რომ ქართულმა უცნებამ გაათმაგა შემდეგ თუ ნაციონალური მოძრაობა პოლიციას და ძალოვან სტრუქტურებს იყენებდა ხო საარჩევნოთ საარჩევნოთან პირობითად პოლიციური სისტემა იყო რაღაცაში ქართულმა უცნებამ გააკეთა ეხლა რა ნაციონალური მოძრაობის გამოცდილებაზე ანუ ის ცუდი კი არ გამოასწორა და ის კარგი რაც იყო მაგაზე კი არ დააშენა ანუ რეალურად კიდევ უფრო მეტად მოარგო ეგ ყველაფერი სახელისუფლებო პარტიას ხო პრობლემა იყო ის რომ დეცენტრალიზაციას არასდროს არ დაადგა საშოლი და 2008 წლის შემდეგ პირიქით კიდევ უფრო მეტად ცენტრალიზებული გახადეს და ადგილობრივი თვითმმართველობები მთლიანად იყვნენ დამოკიდებული ცენტრზე მათ შორის ეკონომიკურადაც მათ შორის პოლიტიკურადაც და ფაქტობრივად საკრებულოები ადგილობრივები ადგილობრივი საკრებულოების ფაქტობრივად მნიშვნელობა დაიკარგათ ანი, შენ აი 2012 როცა დაბრუნდი უკვე 7-12 წლის სწავლის შემდეგ ზუგდიდში. რა სიტუაცია დაგხვდა? ანუ რა პერიოდში ჩამოხვიდე, როდესაც გადაწყვიტე, რომ მოდი მეც პოლიტიკურ საქმიანობაში ჩავერთვი და რა იყო ამის თავი მიზეზი? ეხლა მე გეტყვი რა. ეხლა ხო ეს ყველაფერი მოუყრევი შეცდომებზე. მაგრამ მე ვიყავი არ ვიყავი ესე იგი 2007 წლიდან 2012 წლის ჩათვლი და მე რომ ჩამოვედი სამეგრელოში საქართველოში მე დავხვდა აბსოლუტურად სხვა საქართველო. აი რაში იყო მთავარი განსხვავება? ანუ ეს იყო მე დავტოვე ჩემი რეგიონი აი ისეთი რომ ჯერ კიდევ ეს 90-იანი წლები მოძდევდა ამ ყველაფერს. აი არისო ანუ აქ ისევ კრიმინალები, აქ ისევ კორუფცია, აქ ისევ ამბავი, აქ ისევ ეს უშუქობა, რა ვიცი, გაზი აქ არა, გზა აქ არა, ანაკლია საერთოდ ვერ წარმომედგინა. შოკში ჩავარდი ანაკლიაში, მე რო ჩავედი და ნახე აი ეს შენებლობის პროცესი. მე ვიყავი სრულ შოკში, ანუ და ხო საქართველოს საერთოდ სხვა დამხვდა. ბათუმი, რა ვიცი, სიღნაღი ანუ სულ სხვა რაღაცა დამხვდა აბსოლუტურად და მე ამ ყველაფერს შევხედე, ანუ ვნახე, რომ მიუხედავად ყველა იმ შეცდომისა, რაც ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა, ჩვენს ქვეყანას განვითარების პერსპექტივა ჰქონდა. მთელი წლების განმავლობაში და ხშირად მეკითხებიან, რომ რატომ ნაციონალური მოძრაობა 2012 წელს, მაშინ როდესაც მათ წააგეს არჩევნები. პირველ რიგში, იმიტომ რომ მე ბუნებით ვარ ისეთი, რომ არ მიყვარს ანუ დაჩაგრული და მაშინ იყო ქართლის პერიოდი, რომ წაგებიდან პირველივე დღეს დაიწყო ნაციონალური მოძრაობის დევნა. და დაპატიმრებები და ამბები და მეორე, მე ვაკურდებოდი საარჩევნო კამპანიას ახალი ჩამოსული რო ვიყავი, მაშინ ქართული ოცნების. მე ხედავდი ყველა შეცდომას ნაციონალური მოძრაობის, მათ შორის სამეგრელოში, მაგრამ ხედავდი იმასაც, რას აკეთებდნენ კარგს. და როდესაც მე ვაკურდებოდი ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიას, შეიძლება გაგიკორდეს, მაგრამ მაშინ შეიძლება ყველა დეტალი ვერ ამეხსნა, მაგრამ ჩემთვის იყო წარმოუდგენელი და ზუსტად ვიცოდი, რომ ეს არ იყო ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ ქვეყანას ევროპული მომავლისკენ წაიყვანდა. მთელი მათი საარჩევნო კამპანია მაშინაც აგებული იყო სიცრუეზე, პროპაგანდაზე, ну ხა ბევრ შეცდომაზე ცხადია რომ სამართლიანად საუბრობდნენ, მაგრამ აი მე მინდა მაგალითად გაგეხსენოთ რომ რაფალიან თუ რაგვარი იყო 9 თვის ბავში რო იმაში ისა რაფალიანცი ხო რაფალიანცის ქვევრში ჩახრჩობის ამბავი როდესაც დაბრალდა ნაციონალურ მოძრაობას ხო ანუ ეგ იმდენად აი ერთ ფაქტს ყვები უბრალოდ ეგ იმდენად ამაზრზენი და ამორალური იყო რომ ჩემთვის უკვე გასაგები იყო რომ ეს არ იყო ის პოლიტიკური ძალა რომელიც იზამდა იმას რომ ნაციონალური მოძრაობის შეცდომებს გამოასწორებდა და ნაციონალური მოძრაობის კარგ გაკეთებულზე ააშენებდა თანამედროვე დემოკრატიულ ქვეყანას რომლის მთავარი კურსი იქნებოდა ევროპაში ინტეგრაცია. ამას მივხვდი ძალიან მალე, მივხვდი მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, როდესაც ამას ვაკურდებოდი. და ამას შეიძლება დამეხმარა ის რომ მე რახანაც არ ვიყავი რამდენიმე წელი. შორიდან ამ ყველაფერს რო უყურებ და ადგილზე ვერ ხედავ კიდე ამ დაშვებული შეცდომების რაღაცა სიმძიმეს, უფრო გეხმარება რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ესე შეაფასო და როდესაც წააგეს არჩევნები, პირველივე განცხადებები მათი ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის უკვე იყო ის, რამაც მე მიმახვედრა, რომ და მაშინ ორი იყო ხო ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. რამაც კიდევ ერთხელ დამარწმუნა რომ ეს არ იქნებოდა ორ პოლიტიკურ პარტიას შორის ბრძოლა.
და ზუსტად ვიცოდი მაშინ 2012 წელს რომ ეს იქნებოდა ბრძოლა აქეთა მხარეს ევროპული ინტეგრაციის და ყველა იმ ადამიანის არა მხოლოდ პოლიტიკური პარტიის და ნაციონალური მოძრაობის და დარწმუნებული ვიყავი რომ ეს წრე გაფართოვდებოდა მაგრამ უბრალოდ ვიღაცა ადრე მიხვდებოდა ვიღაცა გვიან მიხვდებოდა ხო ამ ყველაფერს მაგრამ ეს იქნებოდა უკვე პრორუსულ და პროევროპულ ძალებს შორის თუ შეიძლება ესე დაერქვას ბრძოლა ამიტომაც გავწევრიანდი ნაციონალურ მოძრაობაში და მიუხედავად იმისა რომ 2012 წელს მე უკვე დოქტორანტურას ამერიკაში მქონდა ჩაბარებული ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში იქიდან გამოვიტანე აქედა 11 წელი ვთვლი რომ 11 წლის თავზე ეხა რომ ვუყურებ ჩემი ეგ არგუმენტი რომ ესენი არ იყვნენ პროტასალური ზალა ეხლა გამართლა მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ეს არ ნიშნავს იმას რომ მე არ ვიცი ყველა ის შეცდომა რაც ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა და არ ნიშნავს იმას რომ მე არ მივეკუთვნები იმ კატეგორიას რომ იმ დაშვებულ შეცდომებზე თქვა რომ ეს რაღაცა დიადი მიზნის გამო გამართლებული იყო მე ვთვლი რომ როდესაც ეს ეხება კონკრეტულ ადამიანებს არასოდეს არ არის ეს გამართლებული იმიტომ რომ პიროვნულ თავისუფლებაზე უფრო მნიშვნელოვანი და ადამიანურ ღირსებაზე უფრო მნიშვნელოვანი არსებობს არაფერი მაგრამ მნიშვნელოვანია ასევე შევხედოთ იმ კონტექსს რა კონტექსში უწოდათ ქვეყნის შენებლობა რა გამოწვევების წინაშე შეიძლება ძალიან პატარები იყვნენ კიდე ახო და ძალიან მნიშვნელოვანი კიდე რომ მე ბერუჯერ მილაპარაკე ამ თემაზე მიშასთან და კონკრეტულად სამეგრელოში აი კონკრეტული გვარები რომ ახსენე ამათთან დაკავშირებით მე ჩემს გამოცდილებას ვამბობ ამ შემთხვევაში და ჩემს მიერ გამოტანილ გასკვნას აი ამ საუბრებიდან რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში კი არა უმრავლეს შემთხვევაში ეს არისო აი ცენტრალიზებული და ის რომ მიხელ სააკაშვილი ჭირდებოდა ამ ნაციონალურ მოძრაობას ჭირდებოდა ეს იყო უბრალოდ ეს რაღაც ადგილობრივი თვითშემო ქმედება, რომელიც რეალურად თუ ვინმე დააზიანა მიხელ სააკაშვილი დააზიანა. ანი 2012 წლის მერე პერიოდზე შეგეკითხები. ანუ 2012 წლის პერიოდს როგორ აი რა შეიცვალა ზუგდიდის ცხოვრებაში, რა გავლენა მოახდინა იმან დრო ერთი ხელისუფლება შეიცვალა მეორე ხელისუფლებას. უბრალოდ ხელისუფლება კი არა, ერთი მართველი მეორე მართველი შეიცვალა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანურ დონეზე აზრი არ აქვს ლაპარაკო, იმიტომ რომ როგორც თავის დონეზე საქართველოს ძალიან კონფორმიზმი გვჩვევია. ერთი ხელისუფლების წარმოადგენ მეორე ხელისუფლების მასში ინაცვლება გამარჯვების გუნდში ინაცვლება ხოლმე მაგრამ ნუ ის რომ მიხეილ სააკაშვილი და ბიძნევანიშვილი ერთმანეთს არ გვანან რა თქმა უნდა ეს ახდენს გავლენას სისტემის მოქმედებაზეც როგორი წესებით თუ როგორი იმით მოქმედებს სისტემა და ზუგდიდელებისთვის აი ამ 11 წლის განმავლობაში 2012 წლიდან რა შეიცვალა როგორ შეაფასებდი შენ აი ამ პერიოდის ზუგდიდს ზუგდიდში ყველაზე ცუდი რაც ბოლო 11 წლის განმავლობაში მოხდა არის ის რომ იმედი დაკარგეს და რატო ამბობ ამას მე არ მახსოვს 90-იანი წლების ზუგდიდში წკი ამდენი ადამიანი და ზუგდიდელი რომელიც საზღვარგარეთ წავიდა წავიდნენ ოჯახებით, აი ისეთი ოჯახებით წავიდნენ, რომელსაც შეიძლება ფინანსურად საერთოდ არ უჭირდათ. მათ შორის ბევრი ჩემი მეგობარი, რომელიც ძალიან გამიკურდა, რომ წავიდა ოჯახით და როდესაც ვეკითხები ამ ადამიანებს, რომ აი რატო წახვედით ასე, მათი პასუხი არის ეს, რომ იმედი დაკარგეს იმისი, რომ აქ შეიძლება რამე უკეთესობისკენ შეიცვალოს. საქართველოში და შეიცვალოს ზუგდიდში და სამეგრელოში. რაც ყველაზე ცვლილება კიდე ყველაზე ესეთი ნიშანდობლივი რაც არის ისე ეხა სხვანაირი არის ხალხი სამოქალაქო საზოგადოება ცოტა ჩვენ არ ვართ 90-იანი წლების სამოქალაქო საზოგადოება და არ ვართ თუნდაც აი ვარდების რევოლუციის პერიოდის სამოქალაქო საზოგადოება ხო სხვა თაობა ვართ და უკვე სხვანაირად შეგვიძლია რაღაც მოვლენებს შევხედოთ მაგრამ ბოლო 11 წლის განმავლობაში ჩემს ქალაქში დაბრუნდნენ მაგალითად კანონიერი ქურდები რომლებიც წვეტენ რაღაც საკითხებს ზუგდიდში მაგალითად ზუგდიდის ფეხბურთის თემას მაგალითად ვიღაცის ტენდერის თემას მაგალითად არჩევნებზე როგორ უნდა იმუშაონ ამ თემას ამ დროს ისევ ნაციონალების დროს მიღებული კანონი მოქმედებს ქურდული სამყაროს წინააღმდეგ და ქურდები მაგალითად საკუთარ
ოჯახის წევრების გასვენებებშიც ვერ ჩამოდიან საქართველოში. თუმცა მინდა გითხრა, რომ მუდმივად ახერხებენ იმას, რომ ჩართული იყვნენ აქ ყველა პროცესში აბსოლუტურად, მათ შორის პოლიტიკურ პროცესებში, და ყოველთვის ახერხებენ, რომ ამ ყველაფერში, და ეს იცის ყველა, მე ხა ზუგდიდში, აი მაგალითად ზუგდიდის ფეხბურთი ყველა მიცის, რომ არის ის, რაც დაკავშირებული არის კანონიერ ქურდებთან. მაგალითად კონკრეტულ ტენდერზე რო ვიღაცას რაღაცა კითხო, ზუსტად გეტყვიან, რომელი კანონიერი ქურდი არის ამით დაინტერესებული. აი მაგალითად მე შემიძლია დაგისახელო ზუგდიდის მაყურებელი, ესეთი იყო ხუჩა კვარაცხელი, აი ცნობილი თუ გახსოვს, თბილისში დაჭრეს, მერე რომელიც აქტიურად მეგობრობს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. მაგალითად შემიძლია დაგისახელო დათო შენგელია, რომელიც არის ჩართული კონტრაბანდაში, აფხაზეთიდან კონტრაბანდული საწოვის გადმოტანაში, კონტრაბანდული სიგარეტის გადმოტანაში, მანდ იმის დალაგებაში საოკუპაციო ხასთან, ვინ როგორ უნდა შემიდეს, ვის როგორ უნდა შეუმოწონ, ვის რამდენი კილოგრამი ყველი გადაატანინონ. ჩვეულებრივ მოქალაქეებზე ვიძახი, ეს იყო შევარდნაძის დროს. შევარდნაძის დროის შემდეგ აი წარმოუდგენელი ამბავი იყო, რომ ამ ყველაფრის დაბრუნება კიდე შეიძლებოდა. ჩვენ ამ ყველაფერში ანუ დააბრუნეს ისეთი ადამიანები, რომელიც საერთოდ არ მეკონა ზუგდიდში, სიმართლე გითხრა, რომ არსებობდნენ და საცხლები იყვნენ 90-იანი წლებიდან. და ახლა ამ ყველაფერს რო უყურებენ ამ 11 წლის მანძილზე, მე არ მიკვირს, რომ მე გული მწყდება, ცხადი არის, მაგრამ არ მიკვირს, რომ ვერ ნახულობენ აქ დარჩენის. მე ზოგადად ხო თავარი პრობლემა რა არის? თავარი პრობლემა ის არის, რომ ძალიან ბევრი ზუგდიდელი, მათ შორის ჩემი მეგობრები და ზოგადად სამეგრელო, რომ მიდიან თბილისში სასწავლებლად, იქ იწყებენ მუშაობას და შემდეგ უკან აღარ ბრუნდებიან. და მე ვთვლი, რომ ეგრე არ შეიძლება. მე ვთვლი, რომ მე მაგალითად მამაჩემს სუმაგას მეუბნებოდა, რომ შენ სადაც არ უნდა ისწავლო, როგორც არ უნდა იყო, რასაც არ უნდა მიაღწიო, უნდა გესმოდეს, რომ შენი რეგიონისთვის იყო და შენი რეგიონისთვის გააკეთა ყველაფერი, იმიტომ რომ შენი რეგიონის სიძლიერეზე არის დამოკიდებული შენი ქვეყნის სიძლიერე. და მე აქ ველი ესეთი კარგი ტიპები რომ მიდიან, ახო აქ ველი რჩება ისევ დათო შენგელიასთვის, აი ისევ ესეთი ტიპებისთვის, ახლა როგორი ჩამოგითვალე, ხვიჩაცხაკაიასთვის, რომელიც თან ძველ ბიჭობს, თან სუსტის ნასეთკა არის და პირადობების მოწმობების ჩამორთმებით არის დაკავებული, ან ტენდერების განაწილებით არის ვიღაცასთან დაკავებული, მაგრამ ეს ქართულ ოცნებას აწყობს, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას მხარდაჭერა რომ არა აქვს უგდიჩი და სამეგელოში, საარჩევნოდ რაზეც დგას, რეალურად არის ეს ადმინისტრაციული რესურსი და არიან სწორედ აი ეს კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები. და ეს 2012 წლამდე აქ იყო წარმოუდგენელი ამბავი. ხა 2012 წლამდე აქ კი ეს რაც შენ ახსენე ეს პრობლემები იყო, მათ შორის თავგასულობა მეგის გარდავასი იყო, მაგრამ აქ ეხლა კანონიერ ქურდს ებლატავა და ეს ზუგდიდის მაყურებელი ყოლოდა, ეგ იყო წარმოუდგენელი ამბავი უბრალოდ. ეს უბრალოდ როცა როლან დახალია იყო. არა, ხა ეგ ძალიან ეგ სხვადასხვა შედარებაა. როლან დახალია ხა პროკურორი იყო და მე გელაპარაკები ამ შემთხვევაში თავისი კი შეცდომებით, მაგრამ ნუ პროკურორი იყო და ხა აქ ამ შემთხვევაში აი სულ სხვა რაღაცას ვეჯახებით და 2012 წლამდე ეს აქ წარმოუდგენელი ამბავი იყო. ძალიან დიდი როლი ითამაშა იმან, ვახო რომ გააჩერეს ანაკლიის პორტი. ანაკლიის პორტი ძალიან დიდი იმედი იყო სამეგრელოსთვის, იმისთვის რომ აქ სამუშაო ადგილები შექმნილიყო, ზუგდიდს მიშა ესე უყურებდა. თქვა შეიძლება მინდა და ბოდიში სანამ ანაკლიის პორტზე გადახვალ. ზუსტადაც მეკითხა შენი წარმოდგენით და ვიცი უბრალოდ რა საუბრობდით, როგორი პერსპექტივა, ანუ როგორი ფუნქცია შეიძლება ჰქონდეს ზუგდიდს, აი ამ ზოგად სახელმწიფოებრივ კონტექსტში რაღაცა, ზოგი ტურისტული ქალაქია, ზოგი არის ადმინისტრაციული ცენტრია, ეს არის ესე. ზუგდიდს თავის დროზე ჰქონდა რაღაც მნიშვნელოვანი ადმინისტრაციული ცენტრის ფუნქცია სამეგრელოსთვის, აგერ ენგურჰესის ადმინისტრაციაც თურმე აქ იჯდა და აი დღეს აქ არც საწარმოებია, თქვა ის საბჭოთა სტილის ქალაქი არ არის. და მე ვერ ხვდები კარგად, მიუხედავად იმისა, რომ აი დავდივარ და საკმაოდ, ნუ რაღაც ეტყობა, რომ ეკონომიკურად აქტიური ქალაქია, ზოგადად რაღაც ხალხი მოძრაობს, რაღაც მისარე
ჩამპუდარი ნამდვილად არ არის ვერიტყვი. მე ვერ მივხვდი კონკრეტულად რა ფუნქციას ასრულებს. ტურისტები არიან, მაგრამ არც იმდენი არიან, რომ ქალაქმა მაგითი ცხოვროს. ხო, ტურისტებს არა აქვთ აქ ბევრი ესე ვთქვა. და შენი აზრი ვთქვა, აი როგორია პერსპექტივა ზუგდიდის მისი თავარი ფუნქცია რა შეიძლება იყოს თანამედროვე სიტუაციაში. ხო, ზუგდიდს 2018 წელს ნაციონალური მოძრაობა რო ყოფილიყო, ეხლა ცოტა სხვა რეალობა იქნებოდა, იმიტომ რომ ზუგდიდის რეკონსტრუქციის გეგმა არ ვიცი რამდენად გახსოვთ. როდესაც ჩვენ დავაანონსეთ ნაციონალურ მოძრაობამ, ზუგდიდის რეკონსტრუქციის გეგმა ითვალისწინებდა სწორედ ამას, ზუგდიდისთვის დამატებითი ფუნქციის შეძენას. ზუგდიდი ყოველთვის იყო ტონის მიმცემი პოლიტიკურად მთელი სამეგრელოსთვის და მეტწილად მნიშვნელოვან როლს თამაშობდა მათ შორის ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. ხო, ზუგდიდის პოლიტიკური პოზიცია ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ იმისთვის, რომ ზუგდიდი განვითარდეს და იყოს თვითკმარი და სხვა ფუნქციები შეეძინოს, ამისთვის პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო და ჩვენ ეს ჰქონდა ზუგდიდის რეკონსტრუქციის გეგმის, სხვადასხვა ეს რეკონსტრუქციის გეგმა ჩვენ დაუტყობეთ ქართულ ოცნებას, თუმცა ნუ ამათ პირობებში ეს არის შეჩარებული. იმისთვის, რომ ზუგდიდს დამატებითი ეკონომიკური, კულტურული ფუნქცია შეეძინა, ამისთვის ეს ყველაფერი მთლიანობაში იყო ანაკლიასთან და ეს ყველაფერი მთლიანობაში იყო ლაზიკასთან, იმიტომ რომ ანაკლიას და ლაზიკას აი ეს ტერიტორია, სადაც ეს მთლიანად პორტი არის და ანაკლიის და განმუხურის სანაპირო არის, რომელიც ყველაზე ახლოს არის აფხაზეთთან, რეალურად არის ზუგდიდის ტერიტორია. ანუ მთლიანობაში აი ამ ტერიტორიების განვითარება პირველ რიგში გულისხმობდა ზუგდიდის საზღვრებში გაფართოებას. მაგალითად, ჭიტაწყარიდან აი ლაზიკამდე. ანაკლიის პორტი უკვე დამატებით ეკონომიკურ ფუნქციას შეძენდა ზუგდიდს და რეალურად ზუგდიდის ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქცია ასევე არის ის, რომ ჩვენ ყველაზე ახლოს ვართ აფხაზეთთან და ყველაზე მეტად შეგვიძლია აფხაზებთან სახალხო დიპლომატიაში ჩვენი წვლილი შევიტანოთ. ანუ ზუგდიდს შეუძლია თავისი ეკონომიკური ფუნქცია ჰქონდეს, ზუგდიდს უნდა ჰქონდეს თავისი კულტურული ფუნქცია და მთელს დასავლეთ საქართველოში ზუგდიდში უნდა იყოს მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო ცენტრები მათ შორის და ამ ყველაფრის გაკეთება რეალურად არის შესაძლებელი მხოლოდ დეცენტრალიზაციის პირობებში. მე თუმკითხავ, სანამ არ ვისწავლით, რომ სადა უბრალოდ ამ ქვეყანაში ყველა ხელისუფლება ვერ მიხვდება, რომ თუ ჩვენ საუბრობთ მუნიციპალიტეტების და რეგიონების განვითარებაზე, ეს ვერ მოხდება ცენტრალიზებულად. თუ ჩვენ ამათ არ მივცემთ სრულ დეცენტრალიზაციას, მათ შორის ეკონომიკურ დეცენტრალიზაციას, ხო, მათ შორის ფისკალურ დეცენტრალიზაციას და პოლიტიკურ დეცენტრალიზაციას, მანამდე ამ ქვეყანას არაფერი არ ეშოლება. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ზუგდიდის განვითარება, მათ შორის გაფართოება, მთლიანად კავშირში არის ანაკლიის პორტთან, ანაკლიის განმხურის განვითარებასთან და ცხადი არის ლაზიკასთან. ეს რეკონსტრუქციის გეგმა ჩვენ დავუტოვეთ ქართულ ოცნებას 2012 წელს, თუმცა ნუ სამწუხაროდ შეჩერებულია. მე კი როგორც აი ასე შენი კონკურენტი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი შეიძლება მაგას ვერ ვისურვებდი, მაგრამ აი თქვათ, რომ მოხდეს, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში დაბრუნდეს. შენი აზრით, როგორ შეიძლება სიტუაცია ზუგდიდში ერთი მხრივ და მეორე მხრივ, არის თუ არა იმის შანსი, რომ ნუ ის შეცდომები, რომლებსაც შენ ახლა აღიარებთ, რაღაც მაგის გამოსწორება, ну, გამოსწორება არა. აი, დეცენტრალიზაცია მთავარი თემაა ჩემი წარმოდგენით, რომელიც ამ პრობლემებს, პასუხისმგებლობას პოსტში ამ პრობლემებიდან ერთი ადამიანიდან გადაანაწილებს საზოგადოებაზე და მე საზოგადოებას ექნება უნარი და შესაძლებლობა, რომ საკუთარი რიგებიდან ისეთი წევრები შეარჩიოს, რომელსაც ამ პასუხისმგებლობას გადააკისრებს, ხო? ეს არის დეცენტრალიზაციის მთავარი არსი, ფაქტობრივად ძალაუფლების დაშლა ნაწილებად და ადგილებამდე მიტანა, ხო? აი თუ გჯერა იმის, რომ ნაციონალური მოძრაობის პირობებში მსგავსი რამე შესაძლებელია. რა თქმა უნდა. რატო გჯერა? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგის რომ ჯერდეს ნაციონალურ მოძრაობაში ვერ იქნება. აი რატო ხდება? მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ აი რა გაძლევს მაგის საფუძველს, იმიტომ რომ მაგალითად საჯარო სივრცეში ეს არ იგრძნობა და მე თანხმები, ნაციონალური მოძრაობა როგორც თავის პარტიული პოზიციით არ გამოდის მაგ იდეებით და არ თავაზობს მაგ იდეებს. ეს არის კიდეც ჩვენი, ესე ვთქვათ, გამოწვევა. მაგრამ ამაც უნდა შეხედო ნაციონალური მოძრაობის ისტორიას. ახლა, იმიტომ რომ ჩვენ 2012 წლიდან 2016 წელს ჩათვლით, ეს 17-ის ჩათვლით, ნაციონალური მოძრაობა იყო გადარჩენის რეჟიმში. ანუ ჩვენ განვითარებაზე ვერ ვფიქრობდით.
და გეტყვიხა ამას რატო ვამბობ 2012-დან 2017 წამდე ჩვენ ყოველდღურად ვიყავით რეჟიმში როდესაც თქოს რომ გავახლდით რომელი ჩვენთაგან იქნებოდა დაჭარილი და ვინსად იქნებოდა და ვინ როგორი იქნებოდა აი რეალურად არ ვიცოდით ჩვენი შედარებით ამოსუნთქვის პერიოდად შეიძლება ჩაითვალოს ნაციონალური მოძრაობის 2018 წლიდან თუმცა 2018 წლიდან დღემდე ასევე ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვდგავართ ხა წარმოუდგენელია ნახე 11000 პარტიის წევრი რომელიც რომელიც სიცხლის სამართლის საქმე არის აღზული და რომელიც ოჯახებიც რეპრესირებული არის ეს 11000 ვინც ჩვენ ვინც აი აქტიურად არის პროკურატურაში დაბარებული თორე ფართო წრე ბევრად უფრო ფართოა ჩვენი რეპრესირებული პარტიის წევრების კიდე ჩვენ რა ვერ შევძელით იცი აი ეს განცდა რაც ჩვენ რჩება რაც საზოგადოების რაღაც ნაწილს რჩება რომ ჩვენ ვერ შევძელით და მე იმედი მაქვს რომ აი არჩენებამდე დარჩენილი არის წელიწადი თუ ორი თვე რაც არის ახლა მაინც შევძლებთ ვანახოთ რომ ნაციონალური მოძრაობა არის აბსოლუტურად სხვა ნაციონალური მოძრაობის 80% ახო რომ შეხედო არიან ადამიანები რომლებიც 2012 წლის შემდეგ მოვიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში ეს მე მესმის რომ ცენტრალურ დონეზე არ ჩანს რეალურად ცენტრალურ დონეზე მე ხო ახლა გამორჩდი თორე მე ამ პარტიაში ვარ 11 წელია ამ პარტიაში ვარ ორჯერ საკრებულოს წევრი ვიყავი და გამორჩდი მას შემდეგ რაც პარლამენტის წევრი გახდი ანუ ცენტრალურ დონეზე ვამბობ აი ესე ქვედა რგოლებში რო ნახო ჩვენთან ძალიან ბევრი არის უკვე სხვა ადამიანი. ის ვისაც ვინც ყველაზე კარგად იცის რა არის წინა ხელისუფლების კარგი, რის გამოც არის ამ პარტიაში და ვინც ყველაზე კარგად იცის ჩემსავით რა არის წინა ხელისუფლების შეცდომა. ერთი ეს. მეორე კიდევ ის რომ ნაციონალურ მოძრაობას აქვს უნიკალური გამოცდილება და ზუსტად ამიტომაც მგონია რომ ანუ თელი 1% არ არსებობს იმ შეცდომების რაც დაუშვეს. და კიდე რატო? პირველი პარტია არის, რომელიც ხელისუფლებაში იყო და შემდეგ ოპოზიციაში გადარჩა და არის ყველაზე რეპრესირებული და ყველა თავისი შეცდომა. მურუსიძე ჩინჩალაძე ხო ცხრში მოხვდა და იწნია. პოლიტიზირებული ძალოვანი სისტემები ხო საკუთარ თავზე იწნიეს. ყველა. პროკურატურა რომ პოლიტიზირებულია ხომ საკუთარ თავზე იწუნიეს. ანუ ყველა ის შეცდომა რეალურად რაც თვითონ კონდათ. ანუ შემდეგ უკვე მათივე აი ამ პრობლემებმა, შეცდომებმა რეალურად მათვე გამოუტანა განაჩენი. ამიტომაც ეს ერთი ანუ ეს გადადეს იმას რომ არ გამეორებენ. რა თქმა უნდა, ეს ერთი ყველაზე კარგად ხდებიან და ყველაზე სწორად ხდებიან თვითონ. ეხლა გულისხმობ იმ ადამიანებს ნაციონალურ მოძრაობაში, ვინც ხელისუფლებაში იყვნენ, თორე ვინც მეરે ვართ, იმათ ცხადია რომ კიდევ უფრო მეტად ვიცით ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აქედან უმრავლესობა ვიყავით ისეთები, ვინც ნაციონალურ მოძრაობაში ხელისუფლებაში იყო, ნაციონალური მოძრაობის ძალიან ბევრ ის თქმედებას, რასაც არ ვეთანხმებოდით, ვაპროტესტებდით და ვიყავით ოპოზიციაში. სხვა და შორის იმ ადამიანებისგან განსხვავებით ვინც მე ხშირად ვამბობ ხოლმე რომ სამეგრელოში ქართული ოცნებიდან ისეთი ადამიანები მეძახდნენ მე სისხლიან 9 წელს ვინც ნაციონალური მოძრაობის დროს თვითონ იყვნენ ნაციონალურ მოძრაობაში და 2011 წელს გახდნენ ქართული ოცნების წევრები ან 2012 წელს წაგებული არჩევნების შემდეგ გახდნენ მეორე ამის საფუძველს ეს მაძლევს და მესამე ამის საფუძველს მაძლევს ის რომ სულ სხვა სამოქალაქო საზოგადოება არის და სულ სხვა თაობა არის და ეს თაობა და სამოქალაქო საზოგადოება არავის არ დაისვამს თავზე. შეიძლება ბევრი მოითმინოს, მაგრამ არავის არ დაისვამს თავზე. მე ხშირად მითქვამს ხოლმე რომ აი ნაციონალური მოძრაობის პერიოდში თქვა ისეთი აქტუალური და ისეთი აქტიური ყოფილიყო სოციალური ქსელები როგორიც ახლა არის, ნებისმიერ მეგის კარდავას დაერხეო და ერთი ვიდეო რო დაედოთ მსგავსი იმაზე Facebook-ზე თქვა. ამიტომაც მე ამის საშიშრობას ვერ ვხედავ. ჩვენ ერთი ასევე უნდა ვიცოდეთ რომ ვიღაცას მოსწონს არ მოსწონს კარგი არის თუ არ არის დემოკრატიისთვის რეალურად 11 წლის მანძილზე ყველა არჩევნებზე მაინც ორ პოლუსად იყო ბახმების დიდი ნაწილი, ხო? ეს არის, ну, ქართული ოცნება და ეს არის ნაციონალური მოძრაობა და სამეგრელოში ეს ჩანს განსაკუთრებით. პროს სამეგრელოში და ანუ რეგიონებში, განსაკუთრებით დიდ ქალაქებში კიდე ცოტა უფრო სხვანაირად არის, მაგრამ სამეგრელოში არჩევნების დღეს რამდენი სხვა პოლიტიკური პარტიაც არ უნდა იყოს, არჩევნების დღეს
თავარი დაპირისპირება და თავარი ბზოლა მაინც დაცალ მოძრობას და ქართულოსებმა შორის არის. ამიტომაც მე ყველა ეს რაც ჩამოთვალე ამის გათვალისწინებით აი ამ საშიშრობას ვერ ხედავ. უბრალოდ ჩვენ უფრო მეტი უნდა ვილაპარაკოთ ამაზე და უფრო მეტად უნდა აუხსნათ იმ ხალხს ვისაც ჯერ კიდევ ეშინია ჩვენი. ბოლოსკენო წავიდეთ. აი მაგათაც შენ მე მითხარი წაღან და ვიდრე ქართული ქართულოსებმაც და ნაციონალურ მოძრაობას წავრებს შორის ადგილზე ზუგდიდში ბევრად უფრო ადამიანური ურთიერთობებია ვიდრე ჩვენთან პარლამენტში ცენტრალურ დონეს. შენი აზრით არსებობს თუ არა ზუსტად აი ამ დადებითი თუ ამ პოზიტიური მხარის გამოყენების აი წანაც ამობდი ადგილობრივ თვითმმართველობაზე აი ამ ხალხთან უფრო მარტივად მოგვარების შესაძლებლობა ვიდრე ცენტრალურ დონეზე რაღაცა შეთანხმებები და ასე შემდეგ. ანუ აი რა განსხვავება ადგილობრივ პარტიულ პოლიტიკასა და ცენტრალურ პარტიულ პოლიტიკას შორის შენი გადმოსახედით? ა პრობლემა ის არის რომ ძალიან იშვიათი გამონაკლისების გარდა ადგილობრივი პარტიული პოლიტიკა ძირითადად არის ცენტრალიზებული. ანუ იგივეც იმეორე ცენტრალიზებულია, კი, რა თქმა უნდა, გამონაკლისების გარდა. ახლა მე ჩემი გამოცდილებით ვცდილობ რომ ვიმტრო ბევრი რაღაცა არის რაც და მე სულ ესეთი დამოკიდებულება ქონდა რომ ცენტრმა ჩემზე უკეთ არის ის აკრა ხდება. იმიტომ რომ ბუნებრივად მეც არ ვიცი. როგორ ხდება? აი მაგალითად რაღაც ბრძანებებს ანძლებენ ცენტრიდან. აი ეს აგრე კი მაგალითად ჩვენი აი ოფისებზე თავდასხმები და დარბევები რო იყო, ეს ცენტრალიზებული იყო, ცენტრი აძლევდა ამ დავალებას და ძალიან ბევრს ქართული ოცნების წევს, ვისაც სულაც არ ეხალისებოდა ამ ყოლაფერში ყოფნა, საბოლოოდ მაინც უწევდათ ამ დავალების შესრულება. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ მე ქართულ ოცნებასთან ადგილობრივ დონეზე ურთიერთობის 11 წლიანი გამოცდილება მაქვს. ყველაზე მძიმე პერიოდში ყოფილვარ მე საკრებულოს წევრი, თვითონ 50 იყვნენ და მე ფაქტობრივად ერთი ამ ყოლაფერში და ვიცნობ მათ და ერთი რამე შემიძლია გითხრა რომ მე დარწმუნებული ვარ რომ თვითონ მათგანს ზუგდიდი არანაკლებ უყვარს ვიდრე ამ შემთხვევაში მე. მე დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ ზუსტად ესე ხედავენ დეცენტრალიზაციის პრობლემებს, როგორც ამ შემთხვევაში მე. ანუ გასაყოფით დიდად არაფერია რა. ხო, ჩვენ განსხვავებით, იცი ყველაზე ზუგდიდის დონეზე ყოველ შემთხვევაში. ნახე, ზუგდიდის დონეზეც ხო, ზუგდიდის დონეზე ხო ჩვენ შეიძლება განსხვავებულად ხედავდეთ რაღაცებს, მაგრამ ძირითადად არის რეგიონის და მის განვითარების ჩვენ ხედავთ დარწმუნებული ვარ ახლა რომ თვითონაც არანაკლებ უნდათ ზუგდიდელებს განსაკუთრებულად გვახასიათებს რომელ პოლიტიკურ პარტიასაც არ უნდა წარმოადგენდეთ ამ ქალაქის სიყვარული. რეალურად ჩვენ ყველა ძალიან კარგად გვესმის, რომ ჩვენ ყველა აქ ვცხოვრობთ და აქ უნდა ვიცხოვროთ და ზუგდიდი პატარა ქალაქი არის და გვიწევს ერთმანეთთან ყოველდღიური ურთიერთობები და გვიწევს ახლა ერთმანეთთან კომუნიკაციას და მე საერთოდ მგონია რომ ჩვენ ძალიან ხშირად უნდა ყველაზე მეტად სასწაული რაც გვაქვს არის ის რომ არ ამხოლოდ ადგილობრივ დონეზე, ეროვნულ დონეზეც და ადგილობრივ დონეზე განსაკუთრებით თუ ჩვენ ერთად შეგვიძლია რაღაცა კარგი საქმის გაკეთება ზუგდიდისთვის. ამის კომპლექსი არ უნდა ქონდეს, რომ ხო ერთმანეთს ველაპარაკოთ და ერთად გავაკეთოთ, მაგრამ მეტწილა ცენტრალიზებული არის, ხო? აი ეს დაპირისპირება მაინც არის ის, რაც ცენტრიდან მოდის და აქ ჩვენ ძალიან ღირებულებითი სხვაობა გვაქვს. ხა მე ხშირად მითქმობს, რომ აი მე მგონია, რომ ქოცობა მენტალობაა. რაღაცაში, ხა რომ შევხედო მაგალითად სამეგრელოში ვინ არიან ქართული ეცნების მხარდამჭერები? და ვინ არიან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები რა? ანუ იქაც მიხვდები, გულისხმობ 90-იანი წლებიდან ვინც მოდიან, იქაც მიხვდები, რომ ღირებულებითი დაპირისპირება არის რეალურად ჩვენ შორის, მაგრამ ეს ხო არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ერთმანეთს ოფისები ვურბიოთ, ერთმანეთს სიძულვილი და ბოღმით ველაპარაკოთ, რა ვიცი, ხორპირი დავალეწოთ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ადგილობრივი პარტიები დამოუკიდებელ პოლიტიკას ვერ აწარმოებენ. ეს მიბული არის პირდაპირ ასევე იმ პრობლემასაც, რაზეც ჩვენ ხოლმე ვაპარაკობთ, რომ ქვეყანაში სადაც დეცენტრალიზაცია არ არის, მაგალითად, ადგილობრივი ხშირ შემთხვევაში ცენტრალური პარტია წარმოიდგინე რა სიგიჟეა, რომ ცენტრალური პარტია წყვეტს, ვინ უნდა იყოს ადგილზე მაჟორიტარი ან ქალაქის მერი. აი რა წარმოუდგენელი სიგიჟე არის. წარმოუდგინე, ხა მე როგორ უნდა გადავწყვიტო თელავში, ვინ შეიძლება თელაველებისთვის უკეთესი კანდიდატი იყოს. ხომ? ამიტომაც დამოუკიდებელ პოლიტიკას ვერ აწარმოებენ. ჩვენ მეტწილად ვახერხებთ, იმიტომ რომ მაინც ოპოზიციაში ვართ და ეს რაღაც პარტიული ესე ვთქვათ ეს სისტემა, ეხა ესე ვერ არის რომ ამაში შეგვიზღუდოს და. თუმცა კითხვა გამიშთა ესეთი, ეხლა რასაც წვევოდი იქიდან გამომდინარე.
შენამოდის ტრამეს თავიდან დასაწყისში რომ აკაური ხმების უდიდეს ნუ თითქოს ყველა ხმა მიშასია შენ შენ თავს როგორ პოლიტიკოსად აღიქო იცი რა შენი ხმები როდის გექნება არა მე მესმის ძალიან იმათ რა ქვია სწორად და მე ხშირად მიშას ვახუმრებოდი ხოლმე რომ აი იმდენი უნდა ვქნათქო რომ აი შენი ხმები კი არ იყოს თქო რომ აი ჩემი ხმები იყოს და ხშირად ხუმრობდით ხოლმე ამაზე მაგრამ ნახევა ხო რა არის მესმის რასაც მეკითხები აბსოლუტურად მე არ ვამბობ რომ ეს კარგია ეგეც ხო დეცენტრალიზაციის ნაწილია და ეგეც ასე თქო კი ამას ამბები რაღაც ჭირდება ნახე მოცემულობა ჩვენ გვაქვს ესეთი და ეს არ აღიარო ეს არ არის სწორი ნახე მოცემულობა არის ის რომ ხმების ზოგადად ნაციონალური მოძრაობის და განსაკუთრებით სამეგრელოში პარტიაში არავის იმაზე დიდი მხარდაჭერა არ აქვს, როგორც აქვს მიხელ სააკაშვილს. პერსონალურად მისი ხმებია ეს ხმები და პერსონალურ სხვა მასშტაბია საერთოდ. ეხა მეორე შევხედოთ, რომ რამდენად არის ეს სწორი. მე გეთახმები, რომ დემოკრატიისთვის არ არის სწორი, რომ რაღაცა ან ბიზნესზე არის ქართული ოცნებაც, ხო? ამ შემთხვევაში მიმული ხო თუ გამოაცლი, ნუ აღარის არა ქვია იარსებებს. ეს დამოკიდებულია პოლიტიკური პარტიების განვითარებაზე, მათ შორის, იმიტომ რომ ჩვენთან პოლიტიკური პარტიები კლასიკური გაგებით ხო არსებობენ როგორც ევროპულ ქვეყნებში, ხო? ჩვენთან პოლიტიკური პარტიები ყოველთვის პიროვნებებს არიან მეტწილად მიბმული. ხო? და ესეც დამოკიდებულია მათ შორის დეცენტრალიზაციაზე და მათ შორის ადგილობრივი ლიდერების გაზრდაზე. პოლიტიკური პარტიები ადგზე უნდა ცდილობდნენ ასევე პოლიტიკური პირიქით კი არ უნდა შეებოდნენ, კი არ უნდა ზღუდავდნენ აი ინიციატივა ვიღაცას თუ ნახავენ რომ ინიციატივა აქვს და როგონიათ რომ საშა პირიქით უნდა ცდილობდნენ რომ ადგილობრივი სხვადასხვა საკრებულოები რო გადახედო ადგილობრივ თვითმართველობებს საკრებულოები მეტწილად რომ საკრებულოებში პრობლემა არის ეს პრობლემა ზუსტად იქიდან მოდის რომ პოლიტიკურ პარტიებში არის პრობლემა რომ პოლიტიკურ პარტიებში ადგილობრივ დონეზე ადგილობრივი ლიდერების პრობლემა არის მაგრამ მიშას იცი რა არ არსებობენ მოდი პირდაპირ ვთქვა ადგილობრივი აი გამო ეგრეც ვერიყვი იმიტომ რომ მე მაგალითად რეგიონიდან მოვედი იმაში რა ქვია პოლიტიკაში ესე გამონაკლის წესრო ადასტურებ აი ნახე თათია ნიკოლაიშვილი მაგალითად თათია ნიკოლაიშვილი არის საკრებულოს წევრი ძალიან აქტიური ხა ეკრანზე რომ იხცა გაგახსენდება ოზურგეთის საკრებულოს წევრია ხა გახდა ჩვენთან პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე მაგალითად ირაკლი ფავნახა ვისაც ყვები ესენი ყველანი რეგიონებიდან ნავართ აი ესე ნუ მეტნაკლებად მაგრამ პოლიტიკური ხაზი არ არის ეს ახლა მიშას აი ნახე რა აქვს ყველაზე კარგი და რის გამო ვაფასებ მე მე 11 წლის განმავლობაში ადგილობრივ დონეზეც მქონია ბევრი პრობლემები მათ შორის პარტიული მაგრამ იმის შესაძლებლობა მოუცია რომ აი დამოუკიდებელი ინიციატივა მქონდეს რაღაცაში არ დავითანხმო. ახლა ზუგდიდი მისთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ზუგდიდში ყოველთვის აინტერესებდა მაგალითად ვინ შეიძლებოდა კანდიდატი ყოფილიყო, ან ვინ შეიძლებოდა საკრებულოში ჩვენი წარმომადგენელი ყოფილიყო. მაგრამ მე არასოდეს არ მახსოვს, აი ამ დინწელია ზუგდიდის პარტიის თავმჯდომარე ვარ და არასოდეს მე მიშასგან არ მახსოვს, რომ აი ეთქოს დაურეკავს და უკითხავს, რომ აი ვინ შეიძლება მაგალითად მათ მერობის კანდიდატად განიხილოს, ჩვენგან მოუსმენია კანდიდატები, არგუმენტები მოხსენ მოუსმენია და რაღაცაში შემდეგ მიგვიღია გადაწყვეტილება, მაგრამ რაღაცა ესე ერთ პიროვნულად რომ გადაწყვეტილება მიიღოს მისგან ზუგდიდში მე არ მახსოვს. მაგრამ მოცემულობა ეს არის ეს რა ხო გამოწევა გეთანხმები რომ არის ის რომ ნაციონალური მოძრაობის გამოწევა არის ეგ ზოგადად რომ ნაციონალური მოძრაობის სიძლიერეც არის და სისუსტეც არის რომ მიხელ სააკაშვილის ხმები არის ნაციონალური მოძრაობის და ნებისმიერი პარტიის ანუ რაც ახლა შენ პრობლემა დაახასეთ არ არის მარტო ნაციონალური მოძრაობისთვის ყველა ქართული პარტიისთვის ამას ამოჭრიდა ჩვენს გარდა კი ეგ არის მაგრამ ნუ ეს მოცმულობა არის კაი თუ ბოლო კითხვა აი როგორი მომავალი წარმოგიდგენია უახლოესი მომავალი ზუგდიდისთვის, აი მომავალი არჩევნების შემდეგ. რა მოხდება? მე დარწმუნებული ვარ, რომ 2024 წელს არჩევნებს ოპოზიცია მოიგებს. ამ შემთხვევაში ზუგდიდის განვითარებას მე ვუყურებ საერთო დეცენტრალიზაციის კუთხით პირველ რიგში აქედან დავიწყებ, იმიტომ რომ ცალკეულად ზუგდიდისთვის და სამეგრელოსთვის დეცენტრალიზაცია ვერ იქნება. ამ ქვეყნაში უნდა დაიწყოს დეცენტრალიზაციის პროცესი და თუნდაც აფხაზეთისთვის რო წინადადება ქონდეს შესათავაზე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში თუ აფხაზებს გვინდა ველაპარაკოთ, მაშინ უნდა ვანახოთ ჩვენ რა მოწყობა გვაქვს საერთოდ, როგორ ვცხოვრობთ, რა გვინდა საერთოდ და რისკენ მივდივართ, ხო?
ამიტომ ამის გარეშე არაფერი არ გამოვა. აქედან უნდა დავიწყოთ საერთო კონტექსტში დეცენტრალიზაციის და ზუგდიდმა უნდა შეიძინოს ის ფუნქცია, რასაც რაც ჩვენ 2012 წელს დაანონსებული ჰქონდა. ეს არის ზუგდიდელებმა გადაწყვიტონ მასზე რაც დეცენტრალიზაცია მოხდება რა. ანუ დეცენტრალიზაცია შეიძლება არის ხო ეს არის რომ ვიღაცას განსაზღვრული არის. აი შეხომე ჩემი აზრი მკითხე. ეხა მე გეთქვი როგორც რიგითი ზუგდიდელის არის. ხო ხო რა შენ ნათქვამები ერთმანეთთან ცოტა შეუთასებელი მომიჩნევა. რომელი და რა დეცენტრალიზაცია და ეგა ხო მაგრამ შენ მკითხე მე ხო ჩემი აზრი. მე წარმომიდგენია ესე რომ ზუგდიდის თავარი ფუნქცია მაინც უნდა უკავშირდებოდეს აი ამ გაფართოების გეგმას, ანაკლიის პორტს, ანაკლიას, აი ამ სანაპირო ზოლს და ლაზიკის შენებობას, რომელიც ზუგდიდს მისცემს დამატებით ეკონომიკურ ფუნქციას. და მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ დეცენტრალიზაციის გარეშე ეგ არ გამოვა და ცხადია, რომ ზუგდიდელებმა უნდა გადაწყვიტონ როგორ უნდა თვითონ რომ აქ ცხოვრობენ. ისე არსებითი არ გაიხსენო ეს ანაკლიასთან დაკავშირებული ისტორია, რომელიც კარგად მახსოვს. ანუ იდეა ანაკლიის გარდა იმისა, რომ თუ პორტი და ფიზიკური რაღაც ინვესტიცია იყო ის, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ბურუსიძის სასამართლო და თან თელ ქვეყანაში ამ ბურუსიძის სასამართლოს გამოსწორების იმედი არავის არ ქონდა, იმისთვის, რომ იქ ანაკლიაში ინვესტორები მოგვეზიდა, იქ გვინდოდა მათთვის განსაკუთრებული, ანუ სამართლებრივი რეჟიმი. ანუ ეს რეჟიმი, რომელთაც იმათ ექნებოდა სხვა სასამართლო, მოკლედ საქართველოსგან განსხვავებული. ხო და ყოველთვის ქონდა ესეთი კითხვა, რომ თუ ესეთი სასამართლო იმათთვის კარგი იქნებოდა, იმ ინვესტორებისთვის, იქ ჩამოსული ანაკლიაში ხალხისთვის, ჩვენ გვაწყენ და დანარჩენებს? ხო და ამიტომ მაინც დამა ეს არ მომწონდა ეგ ანაკლიის ეგ მოდელი, რომელსაც ნუ კახაც უჭერდა ხარს და იქიდან ვიცოდი მაგ ინსტრუმენტის შესახებ. და მე დაიგ დაიწყოთ და მე მიქნებოდა სასახლეში. კი ბატონო, მაგრამ მე უბრალოდ არ ვუშვებ იმას, რომ ესეთი რაღაცები ხდება რა. ანუ გასაგებია, რომ აი ამას დავთმობ, იმიტომ რომ ფულს ავიღებ აქედან. აი ხა შენ დანარჩენგან საქართველოს დავტოვებ ისე ვისეც ნაგავს რა ნაგავის მაგ. მე აი ხა შენ თვითონ უპასუხე კითხვას, რატომ არის მიხელ სააკაშვილი განსაკუთრებული მეგრელებისთვის და რატო? აი დამოკიდებულებას ხო გძნობდნენ. აი ხა შენ მოყევი ის, რომ რაც მთელ საქართველოში არისო მაგის შექმნა უნდა და მეგრელებისთვის ანაკლიაში რომ იქაურობა ყოფილიყო ყველაზე მაგარი და მაგიტომაც ვაფასებდა მაგას, ხომ მიშას გარეშე არ გამოვიდოდა ეგ ამბავი და ამიტომაც მიშას პირადი კონსულტანტი იყო ხო? ამიტომაც იმსახურებს მაგ სიყვარულს. ჩემს საინტერესო იყო და ჩემთვის სასიამოვნოა შენთან ხშირად საუბარი. დიდი მადლობა ანა. დიდი მადლობა შენ. მე იმედი მაქვს რომ ზუგდიდს კარგი მომავალი ექნება და თუ ზუგდიდელებს ექნება თავისი მომავლის განსაზღვრის თავისუფლება, ისინი საკუთარი თავისთვის საუკეთესო არჩევანს გააკეთებენ. წარმატებას გისურვებ შენ ჩვენს პოლიტიკურ საქმიანობაში და ყველა ფერში. მადლობა შენ.